მოგესალმებით, იმედი ყველა კარგად ახართ. პირველი ესე იგი წინააღმდეგობაების ლაპარაკი როარი გალატელთა წერილის მეექვსე თავის მეორე მეხუთე მუხლი არის ეგა. თმენთის ტვირთის ზიდეთ და მერე ყველამ თავისი ტვირთი ატაროს. ეს არ ეს წინააღმდეგობა ერთი მუხლი მეორეს. ეს ნამდვილად ესეა და ადამიანმა თვითონ უნდა იფიქროს მაგაზე. სიტყვა ავიღოთ მანდ როგორ არის ნათარგმნი ბერძნულში ცხრა მნიშვნელობის შემცველი არის სიტყვა მანდ როგორ ქვია ტვირთი ესე იგი ბრენნას რუსულად ყველას თავისი ტვირთი და რას ნიშნავს მე შენი ტვირთი ვატარო მერე ამ დროს ჩემი საკუთარი ტვირთიც უნდა ვატარო და ეს უამრავი წინააღმდეგობა. არა და არა. წინააღმდეგობა ბიბლიაში არ არის. ეს აპრიორი უნდა ადამიანმა ეს უნდა იცოდეს და ამ კუთხით არ უნდა შევიდეს და მერე დაალაგებს თვითონ. ეს ერთი მეორე რა თქმა უნდა იესო ქრისტეს ეროვნება არ აქვს ღმერთია და იმიტომ პირობით ის არის ეს დაპირებული მესია საიდან უნდა გამოვიდეს რომ ღმერთი შეეცნოთ და ებრაელი ერის უპირატესობა კი არ არის წამოწეული ამით. და მესამე ხსნა იუდეველთაგან არის. ეს ლაპარაკი იმაზე კი არ არის რომ ებრაელი გადაარჩენს სამყაროს. უბრალოდ ამჟამად 2000 წელი ებრაელებმა მესია არ მიიღეს და როცა ქრისტიანები მადლის ეპოქაცავა და ქრისტიანები ეკლესია ატაცებული იქნება, დაიწყება ებრაელებთან აღთქმარ დადებული რო აქვს მივა ღმერთი მიიღებენ და ებრაელი ერი სოფლიოს ევანგელისტი იქნება, რასაც წარმართები აკეთებდნენ მანამდე სოფლიოში ჩვენამდე რომ მოვიდნენ. ეხლა ხო წარმართები ქადაგებენ ძირითადად წარმართული ქვეყნებმა აიღეს ევანგელისტები, ესენი არიან ირლანდიელები, შოტლანდიელები, ბრიტანელები, სულ ქართველები ჩვენამდეც მოვიდა ხო? და ჩვენ მივიღეთ იესო ქრისტე, ზოგმა დაამახინჯა, ზოგმა არა. ებრაელს არ მიუღია. ძირითადად ამერის დანიშნულება იყო ექადაგა ამას. მთლიანად თელ სახელმწიფოს მოთხოვნილება იყო სოფლიოსთვის უნდა გაეცნოთ ეგ. ერთი პერიოდი იყო სოლომონის დროს და იმას ბოლოს ხელი ჩაიქნია. და ყველა მიდიოდა მასთან, რომ გაეცნოთ და მიიღოთ. ეს დანიშნულება აქვს ამ ერს, მაგრამ ერი იმიტომ კი არ არის გამორჩეული, რომ ძვირფასია ხარისხობრივად ცოდადაცემული. ეს ჩაულებრივად გაიხსენეთ, ვინ არიან აბრაამი, მერე იაკობი, მწყემსები არიან და მერე როგორ ყალიბდება ნელ-ნელეს ერად და იაკობს სახელი ეცვლება ისრაელი და ამ სახელს ატარებს მთელი ისრაელი, რომელიც ამავე დროს ებრაელი, ევერის შთამომავლები არიან, ევერი გენეალოგიაში ვიცით და სიტყვასიტყვით გაღმიდან მოსულს ნიშნავს, უცხო მხრიდან ევერი, ებრაელი. ებრაელი, გაღმიდან მოსული. აი ეტიმოლოგიიდანაც რომ გავხსნათ ეს ყველაფერი. ამიტომ უპირატესობა ამერს არ გააჩნიათ. ეგ არის შეცდომა. ნაციონალისტური ჩაიკეტა და არანაირი გენები და წარმომავლობა ღმერთს არ აქვს. ის არც ერთს არ ეკუთვნის. ყველას კუთვნილება ღმერთი. პირობითი ეს სიმბოლური არის. ვიღაცასთან უნდა მისულიყო და ეს ამბავი დაპირებული ადამიანთან რომ დადო აღთქმა, უნდა შესრულებულიყო. და რატომ არჩია ეს და ეს მარტო ღმერთმა იცის. ერთი კი ვიცი რომ არაურჩევია განათლებული ეჭყვიანი მხეცი. გადახედეთ ვინ იყვნეთ. რა ოჯახი არის იაკობის ოჯახი. აბა გადახედეთ. ვერ იტყვი რა რომ ესენი არიან გამორჩეულები იმით რომ ხარისხობრივი თვალსაზრისით. დაბალი დონის მწყემსები და აქედან მარტივიდან აქციეს ერთ სახელმწიფო ძლიერ იმათ და რომელმაც შვა ინტელექტუალები, მეომრებიც და ეჭყვიანი ხალხი შვა. მერე დაცემა დაიწყო ამისი. გამედიდნენ ძალიან მაღალ დონეზე ეს ებრაელი ერი და ჩაკეტეს ესა და ხსნა როგორ არის იუდაველებიდან ეს არის ერთგვარი ცნობა ხსნა იუდაველებიდან ნიშნავს ამერიდან გამოვა მესია და თუ ყურადღებით მიაქცევ და მაშინ ებრაელები ამას მესიაში შეიცნებოდა ქრისტე მათ ეს ვერ შეიცნეს ეგ იყო დიდი შეცდომა თორედ ებრაელი ერი კი არ გადამარჩენს მე რატომღაც აქიდან შემოვიდა განკაცებული ღმერთი განკაცებული უპირატესობა ამას ამით არ აქვს აი ებრაელი არ არის უპირატესობა იმით რომ გენეტიკურად ებრაელია და მე ქართველი როა დავით ჩაგრები თუ იმან ქრისტე არ მიიღო ის გამორიცხულია ღმერთთან ვერ მოხდება და მე რომ მივიღო მე ვიქნები მასთან ამიტომ ქრისტეში უკვე ყველაფერი იშლება ვინ ებრაელია ვინ ქართველია გამორიცხულია ეგა და ამას აწვება დღეს ებრაელები ასევე ქრისტიანობაში ქართველები ეროვნულობაში გადავიდა ამათვის ქრისტე ქართველი არის ებრაელები არ იღებენ მაგას იმიტომ რომ არცნობენ ამ დროს ობიექტურად ისტორიულად გენეალოგია გვეუბნება დაპირებული მესიაში ქრისტე რო შევიმეცნოთ ბიბლია უნდა ვიცოდეთ რომ არ შევწდეთ ვინ ვიწამოთ ხსნელი იესო ქრისტეა ყველა კაცობრიობის ებრაელის და ქართველის ინგლისელის და სომეხის ეს არის ხსნელი და მას ეროვნულობა არ გააჩნია ეს აბსურდია ეს ღმერთია ღმერთი და გენეტიკა კიდევ ვიმეორებ ეს იმიტომ არის ერთადერთი საბუთი ბიბლია არის იმისა ჩვენი წმენის დოკუმენტი საბუთი არის ბიბლია რომ დავწმუნდე მე პირადად მე და შენ რომ მე ვინც მწამს ეს ღმერთია აი ეს წიგნი უნდა გავიგო ისე თუ ეს არ შევიცანი მე რომ ღმერთია ამის წმენას რაზე ადამიანის წმენა რა გვინდა გინდაც იყოს მაგარი ინტელექტუალი ჩვენ ცოდვილი ბუნებისა ვართ ეგრე გვეუბნება ბიბლია დასაწყისში
ამიტომ ცოდვის გამომხსნელს ვადევნებ თვალყურს და ისრაელელი მაგიტომ არის საინტერესო რომ აი აქიდან უნდა გამოვიდეს ეს მესია აქიდან არა როგორც ჩეულიერისგან იმიტომ რომ ჩეული არ არის მწყემსები არ არის ნახირე მონები იყვნენ 400 წელი მონები იყვნენ მონები იყვნენ ღმერთმა ეს გათალა ჩამოაყალიბა აღზარდა სახელმწიფო შექმნა და ამათი მოვალეობა იყო მსოფლიოსთვის ეს ცოცხალი ღმერთის გაცნობა არ გააკეთეს ეს არა მაგრამ დაიწყებენ ამას და ერთ ჩვენიერ დღეს როცა ეკლესია ატაცებული იქნება და აი აქ რო დარჩება გარკვეული მოსახლეობა პლანეტაზე ებრაელები დაიწყებს ესენ იქნებიან ევანგელისტები მაგრამ რის ხარჯზე დაევნა შევიწროების ხარჯზე მხოლოდ ე ამას დაიწყებენ შეიცნობენ ახლა კი ჩვენი წარმართობის ხანაში წარმართობაში გავიდა ქრისტე და მე თქვენ როგორც წარმართი შენ წარმართი მე წარმართი ვიყავით ეჭვიარში გეპაროს ამაში აი ჩვენ მივიღეთ იესო ქრისტე და ებრაელმა არა რა ამიტომ მე ებრაელს ვერ შევაგინებ ვერც კერპად დავსახავ მაგრამ ერთი კი ვიცი რომ ღმერთის სიმით მაინც პატივცემ როგორც დავითი ხელს არაკარებდა საულს ხო შეეძლო მოეკლა ეგ იყო დანიშნული ასევე მე ებრაელის წინაშე ვერც გავაღმერთებ და ვერც დავგმობ არც ანტისემიტური განწყობა მაგ და არც იმას ვიტყვი ესენი არიან ხეცები ერთი კი არა ამასთან აღთქმა დადებული აქ ღმერთს ყველა ვარიანტი დაუბრუნდება ეხლა მიტოვებულია 2000 წელი მიტოვებული ებრაელიერი მაგრამ ბიბლია მეუნება დაუბრუნდება ამას ეს აღთქმაა დადებული ღმერთი თავის სიტყვას არ გადადის იმიტომ კი არ დაუბრუნდეთ რომ ძვირფასი ერია გადახედეთ რა ისტორია გაიარა ამერმა უცნაური ისტორია აქვს აი ჟლეტა არაც თენია ბოლოს გიტლერმა გადაუვარა სოფლიოში გავრცელდა ანტისემიტურისა ყველა შეზღებოდა ესერი რატომ იმიტომ რომ რაც დააშავეს ის იმაზე პასუხი უნდა აგო იესო ქრისტე მათ ჯვარზე გააკრეს გააკრეს და არც იცოდნენ ეს რა პარადოქსში იმყოფებოდნენ ესე იგი როგორ მონაწილეობდნენ ღმერთის გეგმაში და ღმერთის საქმეს აკეთებდნენ მაგრამ ნეგატიური გაგებით თვითონ შეირაცხნენ როგორც უვარგისები და ამის გამო დაისაჯენ ჯერ კიდე 70 წელს და ახალი წელს აღწევთ მიწასთან გასწორდა იერუსალიმი გაიფანტა მთელ იმჟამიდელ რომის იმპერიის საზღვრებში და ებრაელობამ დაკარგა თვითონ ყოფადობა და სინაგოგობა და რაღაცა დიასპორებით ასე ყველგან იყვნენ მათ რიცხვში საქართველოსში ჩემოვიდნენ სინაგოგობა ეს მათი მოგონილია ეს ქრისტეს მიერ დაარსებული არც ეკლესია ეს ეკლესია არ არის ეს არის შესაკრებელი ადგილი სინაგოგას ნიშნავს საკრებულოს პოლიტიკური ტერმინი როცა საკრებულო ხო გვაქვს საქართველოს საკრებულო ეგ სინაგოგა სხვა გრამი კი არ არის საკრებულოა ესე კრებავს გარკვეული ჯგუფის ადამიანებზე და რაბინები რაღაცა წესებს და საზეპირებს ასწავლიან დღესასწაულებს მიუნიშნავენ და ამავე დროს სარგებლობენ მოსეს ხუთწიგნეული ძველი აღთქმით სარგებლობენ და პლუს ამას კაბალისტიკით და უამრავი ინტერპრეტატორია უამრავი მითობისებით და ზღაპრებით და არაკანონიკური იმითაც ხელმძღვანელობენ არანაირად არიღებენ ახალ აღთქმას ამ დროს ახალი აღთქმა ძველი აღთქმის ლეგალიზაცია არის რომელიც ძველ აღთქმაში რაც დაფარული იყო იმის ლეგალიზირება მოხდა. არაფერი არ არის მათ ახალი. ახალი სწორედ ის არის, რომ მესიამ იხსნა კაცობრიობა ცოდვებისაგან და ეს ახალი ამბავი მოვიდა. ახალი აღთქმა დაიდო რაში თითეული ადამიანის გულში ღმერთს აქვს ყვე. შენ გაქვს უფლება ღმერთი ყოველგვარი საშუალების გარეშე, ქურუმის გარეშე, გაშვალებული კაცის გარეშე მიიღო შენ. ვითარცა მონანიე ცოდვილმა, რომელმაც ცოდვა აღიარა და ისული წმინდას გზა გაიხსნა შენ სხეულში შემოსასვლელად. რომელმაც უნდა მოახდინოს შენი ფორმირება, ჩემი ფორმირება და ამის სულიერი ناقოფები არის წინ გადმოდილი შესამეცნებელი რამდენად მე სულის წმინდის აქტივობას განვიცდი. ძალიან ადვილი გასაგებია, აი ძალიან ადვილი გასაგებია ვისაც უნდა რა. თუ ადამიანი ჯიუტი არ არის ამ საკითხში, ყველაფერს გაიგებს. პრობლემა არის თავი ასეთი. სამყაროში დაუშვი დაშვება იმისა, რომ პატრონი ყავს. თუ დაუშვი მყარათეს, ეხლა ვინ არის უნდა დაიწყო ძებნა? თვითონ ადამიანი ამას ვერ იპოვნის და ამიტომ არის ბიბლია გამოცხადებაზე დაყრდნობილი. არც ერთი რელიგიური წიგნი გამოცხადებაზე არ არის. ეს არის რელიგიური რეფორმატორების ფანტაზიაზე, წარმოსახვით უნარებზე, ინტელექტის შესაძლებლობაზე და ამას ასახებენ როგორც ვითომ ღმერთმა გამოუცხადა. არა, მარტო ეს წიგნი არის ღმერთის დაწერილი და ამ წიგნის მთავარი გმირი არის ღმერთი. მთავარი პროტაგონისტი ამ წიგნისა ლიტერატურული ტერმინი რო თქვა არის ღმერთი. აი ეს 66 წიგნი კანონიკური, რომელიც დახვეწის იმაში იყო და სული წმინდით დაწერილი ჩვენამდე მოვიდა. და მისი ავტორი არის სული წმინდა და გამოყენებული არის 1600 წლის მანძილზე სხვადასხვა პროფესიის, სხვადასხვა სოციალური წარმოადგენის ადამიანები და სამენაზეა დაწერილი. ამიტომ როცა დავაკამათ იმის თქვა რომელიმე წერილის ვინ არის ავტორი? თვითონ სული წმინდა ხანდახან ახსენებს ვინ არის მიწერი ავტორი. აი პავლეს დიდი რაოდენობით. იგივე პავლე მე-14 წერილმა საგონებელში ჩააგდო
ძალიან ბევრი მკვლევარები ვინ არის ამის ავტორი არსად არ არის მოხსენებული მან მოციქული და ტექსტი შედაც შესწავლამ გარე შესწავლამ აზრი ორად გაყო ეს ებრაელთა წერილი ებრაელებისთვის არის კონკრეტული არის გაფანტული არის სტილით და იმით აკვე პავლესია აპოლოსი არის აი ძალიან მაგარი დავაკამათ იმოდის და აზრი ორად გაიყო დაავიწყლათ რომ თავარი ავტორი ამის სულიწმიდა პირადად ჩემთვის არანაირი მნიშვნელობა არ აქვს ამას მიწერ ავტორად რატო არ არის მოხსენებული რომელიმე ის მაგრამ მე ახლა ყველა გამოკლები და მთელი რიგი რაღაცები ტექსტზე მუშაობაზე და თუ შეგიძლია შემიძლია მე უკვე დავწმუნდე რომ მიწერი ავტორად შეიძლება პავლეც დაისახოს ეს ჩემი აზრიც არ არის მარტო მეორე საუკუნეში ძალიან ბევრი ამას ავტორიტეტული თეოლოგები ამას აღიარებდნენ მაგრამ რეფორმატორები კალვინი მარტინ ლუთერი პავლეს არ მიაწერდნენ ამას მიაწერდნენ უფრო აპოლოს და იმეებს მაგრამ არ იძლევა ამ ტექსტს თუ კარგად წავიკითხავთ იმიტომ უამრავი ჭარბათ არის მოხმობილი მათ ძველი აღთქმიდან ყველაფერი მერე აშკარად მოციქულის დაწერილია. როგორ შეიძლება ეს იყოს არამოციქულის დაწერილი, რომელიც ესეთი თეორია არის, რამოდენიმე თეორია. და ამაზე თავის იმტროვენ. პირადად ჩემთვის ეს საკითხი გარკვეულია, ჯერ ერთი ბიბლიის ავტორი ღმერთია სულიწმიდა და გამოყენებული ადამიანი ვინც ბიბლიაში არის ავტორი ნათქვამი ის არის, ვინც არ არის ამჭიდება ამაზე თაბურს ხვევა. ახლა ვიკვლიოთ ტექსტით პავლესია თუ პეტრესია. ჩვენ ეს არ ვჭიდება. სულიწმიდამ დამალა ამ შემთხვევაში ავტორი. მაშინ როდესაც ყველა 13 წელიში პავლე პირდაპირ აცხადებს მე პავლე ქრისტეს მონა და სტილისტაც განსხვავდება იცით სტილით ძალიან მაგარი ბრწყინვალე ბერძნულით არის დაწერილი სტილისტიკური თვალსაზრისი აბნევს მაგას და ღმერთს ყველაფერი შეუძლია თუ რატომ მოიქცა სულიწმიდა ასე მე არ ვიცი მაგრამ ავტორი რო სულიწმიდა არა არა პავლეს ვიცი ვინ არის გამოყენებული მიწერიმაში აი ფიზიკურ პლანში გაიყო თუ რა აზრი ვისაც უნდა როგორც რწმენის საკითხია თუ მე კითხავს დამისვენ პირადად მე პავლეს მივიჩენებ ავტორად და არა მარტო მე. ბევრი არის ავტორიტეტები ამის. რამოდენიმე მუხლი არის მათ რომელიც შემიძლია ვთქვა რომ რწმენა გამიღარმავდა მაღალ დონეზე. ის მომხრეები რომლებიც იზახიან რომ პავლესი არ არის რა აქვს არგუმენტები. არგუმენტები აქვს სტილი, ასეთი დახვეწილი ბერძნული სტილით სხვაწერილები პავლეს არა აქვს დაწერილი და მეორეც ტექსტები სხვაწერილებში პავლე იყენებს როგორც ებრაულს ისე სეპტუაგინტას. ციტატები ძველი აღთქმიდან. აკიდე მარტო ბერძნულია გამოყენებული სეპტუაგინტა. ასე ის ჯგუფი რომელიც ამ არგუმენტებით იშველიებენ დაამტკიცონ ეს პავლესი არ არის, არც ხვთავაზობენ ამან ვინ არის ავტორი. და ვარაუდი არის, ან ლუკა არის, ან აპოლონი არის. არც ერთი არ არის მოციქული არა და ტექსტში აშკარად ეჭვი არ შეგეპარებათ რომ მოციქულის დაწერილია. მოციქული და მოციქულები ჩვენ ვიცით ვინ იყო. ერთ-ერთი მოციქული იმისა ხო იცით რომ პავლეა. და თვითონ იძახის. კაცთაგან არ არის. მან ტექსტს რომ მე მიყვევით, ნახავთ. მე არცეთ წერილში 14 წერილი ახალ აღთქმაში არცეთ წერილში ამდენი სიჭარბით სიუხვით ძველი აღთქმის ციტირება არ არის აქ არის შესაბამისად ეს წერილი ეთქოს ძველი აღთქმის ჩოდანას და პავლემ ყველაზე მაგრათი ცოდა ძველი აღთქმა ხომ ვიცით მიმობნეულია მე აქ ჭარბათ არის გამოყენებული და თავარი თემა აქ ვინ არის აქ გამერი იესო ქრისტე და ჩვენ ყველა 13 წერილი პავლესი ვიცით ქრისტესია პირადად მე იოტისოდენე ეჭვი არ მაქვს მიწერ პლანში რომ ითხრას ვინმე რომ შევცვალო ესა და მე პავლეს მევაკუთვნებ და შემიძლია ტექსტიდან მოიხმარიო ასე რომ ვერ შემეკამათება ვერამინ შენ თუ ესეთი არგუმენტები მაქვს ასეთი მაქვს ეს ვერ შემოწნება მეც მართალი ვარ შენც მართალი ხარ რომ მოიხსნას ჩვენ შორის ეს წინააღმდეგობა ორი უნდა შევთანხმდეთ რომ ვინ არის ავტორი სულიწმიდა და აქ შეჩერდება ჩვენის და ვენაიდან ეს მეცნიერება და ქეკავენ და ეს ეგ დავანებოთ ამას თავი ჩემთვის გარკვეულია ყველაფერი ამის მნიშვნელობა აქვს ავტორი სულიწმიდა თელი წერილი ღვთისმსულიერია. ამიტომ არის ებრაელთა წერილი მოთავსებული ამ 66 კანონიკურ წიგში, რამე თუ მეორე ტიმოთეს 3:16-ის თანახმად, თელი წერილი ღვთისმსულიერია. და შევაჩეროთ ამაზე კამათი. ხა დამალა სულიწმიდამ მიწერი ავტორი. აქვს უფლება ხომ? დამალა. თავარი სხვა არის, რომ არ გავაკერპოთ ნამეტანი. ზოგზოგერთმა პავლეც გააკერპა უკვე მართლმადებულ ეკლესიაში, კათოლიკებში, პავლე პეტრე გაკერპებულია. არ არის ეგ სწორე. ავტორი ხომ ესენი არ არიან. გამოყენებული არიან. თავისუფლად შეიძლება ჩვენც გამოვეყენებინათ ღმერთს. თავისუფლად შეიძლება. აქ იგვიყენებს ახლა მე როცა საუბრობ სახარებაზე. შენ გამოგიყენებს. აი გამოყენებული ვარ ჩვენ ზეპირი მეტყველებაში, გადაცემაში, საფთო წელიზე. აბატონ, მაგრამ მეტყველებს ის ჩვენი სახით. და თუ დავამახინჯებთ, პასუხს იმასთან ვაგებთ. მაგრამ ჩვენში უნდა მეტყველებდეთ ის და არა ჩემი ინტელექტი, ჩემი ამბიცია. მაშინ მე მორწმუნე კი არ ვიქნები. ჩემში ქრისტე უნდა ლაპარაკობდეს, სულიწმიდა უნდა მალაპარაკებდეს და არა ჩემი ინტელექტი. და ცუნება ძალიან დიდია ხანდახან ინტელექტი გაგისწრებს წინ და კიდე რო ჭკვიანი გამოჩდე. არა და არა არაფერი არა ამო ადამიანებს. ადამიანებს არ უნდა ამო.
arts fantaziebit gaerto, vitomi shegizlea, gankurneba, vitomi sai, vitomi dat inasarmet olehat, vitom satanas dantevne, viratsizgan, amudene shudieshmaki. E ascult ce ne-a ketemen, carizmatevi. Scapsi rames mearmintev. Aranairat, ra. Arapeli zedmeti, arts moțotebuli, aranairi, arts fantaziebimak, arts gamotshadebimak, arts inasarmet oleva. Biblia, situa, mivcem, upleba simușa ușcemși. Rasat sa amala paragraf, si sari sori, rasat sa rada, calitez damatevs. Intelectul ide handahanc indac in garbis. Kintara metiroici, ragața ce ne interpretație, ai minac it hobit, am nac it hobit. Scoate șuris, medit zalian de diganat liba, helps ușilis saharibis tecti sahamas. Ise diganat liba un amiu otru, exeguamușaos. Tocate e nebis codena, tot aragața lexiconebi, magram. Sedemet ad ganat liba, metavac urte, la mehop zalian beruci, ne vim axagit holi, cartul literatur simis. Stuneba zalian de dieci. Handahan ai am interpretații cehvide. Zalian didia, saciul vați ne viți sagit hotuara, tuneba didi intelect, ma mogat osta gagihuanus dam kashita, teologii harda teologii interpretația. Ara ila paracos sulit mi dam șenși, tu morți munehar. Ta sulit mi da gala paracos, ma sarčaceri, jaha, sarda gaceri neps. Ta sasaul, sato mogahteni neps, sau gomertieri. Ai rași da cideva, sulit mi da sahva, șenși, dam tu se neba da, șemedzelo smeheli dava dovigața, da cheleba zauides. Șețuita e smertma, șețuita. Iseni agetepten. Amitom, eciu armi pariboro, elemoci culia agetepta amas. Magram ceven, me amas verut cu irak, irai sa agetepta. Ehla, me fantazii tamas agetep. Ta dava geru ce mi tavi. Magat ot cuven, gipnozi gagi getot. Ta hoi cuven de bani badamianit gipnoz. Agar martmen de bluba, gipnoz aruc etel sa imas, hoa gerepsro, tremele bigada modis hat, ikite nicoloza gerep, spamidori rugada ugdo, șece, ma bavši gaučta. Eshoila peri, fantazie. Mi armi da cu emas. Tutuneba martla didieci. Rațmetat, n-a etriganat lebulihar, zalian, ptilati aviarșețte, arapeli zedmeti, ca sot, aule, m-ați tu esetirame, egeți udi desiganat lebulicații. Ebraul, berzul, zalian, magrați, latinul, da, literatura se magra plops, ela perigata ara, aram, holoti e socriste. Ai saristore. Mie am vitom, ci ela zgurzidua rupt. Rați ai etunica, abera, s-na magazia. Ce mi intelectul gadmova prcuio? Ce mi nac itroba? Rotsa saciro, opite elementele, ho saur tamaze. Magram asarts mena stanak avșiriak. Ce rotsarts mena zevlap argopt, marto Kriste, holt Kriste, soaravin. Ta Kriste ki tel 76 cikșieri, gampeli. Tu ce ne mas argat, ce visavlit? Ta ce mi cnobierebis, gaformeba, am sitrus, meșuebit, mohta, rogavare, pis am temaze, sul isila paragep, smiara. Ta rotsa am temaze, am laparagop, ce mi intelectul. Iku pe sulis mi dar pisua șierar. Intelectic, laparagop, proces literatura svihilav. Ix sulic mi-a apisat laparagop. Da, sulic mi-a laparagop, iar sunt și da, sahto, cerlis, miudev. Aia e sulic mi-a. Ii, sara, sari, ima svi meureb. Ii, mi-a sikit mi-a arvic. Asta e adgilepsi, rodas oameni, kitwas, chiar nu ce ne-a misi. Vidui, arvic se sume. Ce ne ciro? Mi-a arvic, iar arvic, ce da mi parag, mi-a stima, da mala. Rad zgalmic, hada, galmic, hada. Rad da parulia. Rato ce vede, ce mi tuinit, ce mi ganatlebit. Teologii bi-am asacat tebe, ședian tavisit tuinit. Interpretația sa ahtenen, mi vede nimic absurdam de rog, ici edemis bahši ese, namdule adami ariho, e simbolul, arada are simbolul limit gomebi, are alegoriul limit gomebi, are subtuat liberalul limit gomebi, da, sastaulebi ese, namdule adki arhtebuda, e saris ragața idei, agamuhatulebis forma, ara, sastaul ihtebuda, sastaul sahten da, merti da, aradamieni. Ghmertis sitqvit, vinci qo aghjurul is, ghmerti aketebda sasavs da ara ili ara mose da ara elce. Da akhla sheqvetilia, ase ineba. Me sasavlebit rato aghmjurvas, ro kide davajeru adamiani Khristes arsebobashi, ra argjera Bibliidan. Me ro sasavlebi gavaketo darzmundebit chems arsebobashi da uqe ghmerti mevikremi tken tvalshi. Rogorts ai khatebi da shiolashvilebi. Khtebit rogor mushaobs satana. Am tot titul ce unde gândi arșevțteta, argavertota, nemet ani argaviberota, acau da sulit, mi dit la paragop, mi simine cu la pers. Ara, cu la pers, veri la paragop. Copit temebze, sulit, mi dit veri la paragop. Arci de bama sulit, mi da. Sulit, mi dit la paragop, ai, ai, am zrosas, am azi la paragop. Dar ce ni, copit e la sulit, mi dit, ceacuci, ceacuci, ederci, lursi, mi se sari, sunt absurde. Ce acum, adamenit s-a vrut ca să. Intelectul cu profesia cu canatleba cu salian beuri rame zila para ca epta Pavle magram motavsebuli marto rat sulit mi da mi-a zodat i-a izera. Ra e cu scoare bași, scoare mi-a zala pa opiti mi-a caro psara ca tebda, ce ule brivi opiti lexiconi arconda, economicuri, tarazorune da. Magram nahetra ari ce a zerili,
sadat sulit zmindit metroelebs da es chventvis didi gaqvetelia rotsa chon gomerze laparagobt sulit zmindat metroelebsat upleba ilaparakos da amitsvis sachiroa ekhla arasastauli aramet sakhto tselis kargat tsodna da rtsmenashi magal donaze dajerebuloba tu rtsmenit ara khar kristiani ver ilaparake piesoze mogzqindeba daiglebi an gamorchenis tvasazrist ais ari sakitkhebi romelits me amas vihilav da ebralta tselis ro sheudgebit ert-ert khoitsit rom es araflit ar chamouardeba romaelebs galatelebi romaelebi da es ert-ert pcimale tserili ert-ert zaan saqvareli tsigni aris ra romelis saertot miugebelia martmendebul sistemashi katolikebshi tsa tanshi zarav tro tlianat khazavs mage epsegeni mere es arari konkretulad ebreelebistvis erti konkretul adgilise mimarte amaze da sva sva teoriebia mere modi akhlad qvelapers udgebit ese გზავნილი ესა, წერილი არის, ნაშრომი არის, ამას მნიშვნელობა აქვს, სული წმინდა მოათავსა 66 კანონიკურ წიგში და მთელი წერილი ღვთისმსულიერი არის, ერთ-ერთი ეს 13 თავიანი წერილიც არის. ამიტომ ამის ავტორი სული წმინდა და სული წმინდის მეშვეობით იესო ქრისტეს როგორც მთავარ ღმერთს ეს წერილი წარმოადგენს. და უამრავი ციტირება ძველი აღთქმიდან. აი ეს უნდა ვიცოდეთ ძველი აღთქმა. ყველაზე მეტი ციტირება ძველი აღთქმისა არის ამ ებრაელთა წერილში. Da, მეც როგორც ამას ვკითხულობ, ვითარცა ებრაელი ესე ვკითხულობ. Მეც ხომ გაღმიდან მოსული ვარ, ცოდვილი სამყაროდან და ასე ვიახელი იესო ქრისტეს. ჩემთან არის ეს წერილი გამოგზავნილი. Მე ებრაელი ვარ, რომ ვკითხულობ ამას. Არა ბიოლოგიური და გენეტიკური გაგებით, არამედ ეტიმოლოგიური გაგებით. Მე უცხო ვარ, გაღმიდან მოსული ვარ, წარმართი ვარ და წერილი ჩემთვის არის დაწერილი. სული წმინდა კითხვის დროს მე მელაპარაკება მე დაგელაპარაკება თქვენ როცა წაიკითხავთ. თუ ასე არ მიუდგებით, რომ ეს წერილი თქვენთვის არის და ებრაელებისთვის არაფერი არ იმუშავებს სული წმინდა. წერილი ჩვენთვის არის. ჩვენი რწმენის გასაზრდელად არის. შესამოწმებელია რა დონეზე ვართ, როგორ ავართ. ჯერა იესო ქრისტესი, თუ კიდე სხვა რაღაცები. მე ამ წერილში აბსოლუტურად გადახაზული არის ოფიციალური ეკლესიები. ყველაზე მეტად ეს წერილი არ მოწონდათ ოფიციალურ ეკლესიას, კათოლიკებს, მართმადიდებს, იმიტომ რომ თხრის ეს, აი გადახაზავს ყველაფერს. თლიანად ანადგურებს ოფიციალურ ორგანიზაციას. და საქართველოში თუ ხსმენეთ რამე ამ წერილის შესახებ მღვდლიდან და ან ციტირება თუ ხდება ამისი. არაფერი. არის ისინი წმინდა მამების მაგათი ბიბლია, წმინდა მამების ნაჩხაპნი არის. და წმინდა მამების არცეთი წიგნი სული წმინდით დაწერილი არ არის. ინტელექტით არის დაწერილი, რომელი ინტელექტიც თქვა ბიბლიას კითხულობ და უყარს ღმერთი და თავისი ესეისტური ნაშრომები დამიტოვეს. ამიტომ ჩემი სულისა და გონების ფორმირება წმინდა მამების წიგნებით კი არ მოხდება, ბიბლიით ხდება. წმინდა მამების გადავხედავ თუ მინდა. წიგნები ვერ წამიკითხია და საერთოდ აღარ არის საჭიროება ამდენი ბალასტი ვიკითხო. ბიბლიაც მეყოფა თელი ცხოვრება. ამიტომ ვისაც წმენაში გაზდა უნდა, მარტო ამ წიგნით უნდა იხემძღვანელოს რა. არ დაეზაროს. გამითარების სხვადასხვა ეტაპზე კიდე დაუბრუნდეს. კიდე ციტირებას გაიაზროს, დარწმუნდეს, დააჯეროს საკუთარი თავი, რომ იგი ცოდველი ბუნების მატარებელი, მისი ბუნება ღმერთმა იესომ, ხსნელმა, იესომ ხსნელია, გაგვანთავისუფლა და შვილად მიგვიღო. შესაბამისად, ჩემში ახალი ადამიანის წარმომშობელი არის და სული წმინდა აფორმებს ჩემ ადამიანს და ისევე უჩუმრად მუშაობს და ناقოფებით ამოწმებ, რომ ჩემში სული წმინდა აქტიურობს. მივცეთ უფლება იაქტიუროს სული წმინდამ. განა გამოვხატოთ ჩვენი ფოკუსებით. აი მეიცირა ენებზე ვლაპარაკობ, მეიცირა ეცე, აი აბა, გიწინას წარმეტყველებ, სატანას ვდევნი. ეს უკვე სხვა რამე არის. ეს ფანტაზიები. ამათ სატანა. მე აღმერთმა დაემფაროს ბოდვებისაგან. რაც რეალურია, ის არის ჩემთვის. არ ჩავთავ ჩემ ინტელექტს, არანაირად ჩემ განათლებულობას ტექსტის დამახინჯებაში. მესმის, SMS-მის, დაველოდები არ მესმის, დავიხმარებ სხვა ტიპებს. ტექსტის გარკვეულში და გავიაზრებ. დაველოდები. ერთი კვირის მერე გავიგებ. გადავდებ ცოტა ხნით. ვიფიქრებ ამაზე. აუცილებლად თქვენ უნდა მიაგნოთ. შეიძლება ბიბიძგო სხვა ხელი, მაგრამ მისი აზრებით არ უნდა წაიკითხო. ეს მოვალეობა ჩემი ის კი არ არის, რომ ჩემი აზრი გაიმეორო. ხელი კარი მაგ წიგთან. შენი მუშავე რა. შენ ზგონიერი ხარ, გონება გაქვს, ჩემი გონებით არ შეხედო. ჩვენ თანაბრები ვართ ქრისტეში. ჩვენ ძმები ვართ. უბრალოდ ცრუსობა შეიძლება დაშვებული იყოს, მაგრამ მაინც ძმები ვართ მაგაში. უკვე წაშლილია ინტელექტუალური ამბიცია, როცა ჩვენ ცენტრში იესო დადგა. შენ ქრისტიანი, მე ქრისტიანი. რა გვაქვს გასაყოფირო? შენც ის გიყვარს, მეც ის მიყვარს. შესაბამისად, აფორმებს შენ ცნობიერებას, ღმერთი სული წმინდის ناقოფები გაგდა. შენი სული წმინდის ناقოფები ჩემთვის ხომისაღებია, როგორც ჩემი. სიხალულს ატარებ, სიყვარულს ატარებ, ერთგულებას, მეგობრობას, თვინიერებას, მომთმენი ხარ. არა ხარ რაღაცა ჯიუტი, ხეპრე, ვიგინდარა, არიტყვები. ამ ناقოფებით ამოწმებ შენში არის სული წმინდა თუ არა, როგორ შემომოწმა ჩემში ახლა მე ვარ კაი ადამიანი თუ არა? ღმერთმა ეს ტესტი რო არ დაედო,
მე დავიჯერებდი რომ მე კაიტები ვარ. აი როგორ ჩავხედავ ხოლმე და ახიმა აჰა ძველი კაცის ნაყოფები შეიძლება მეტი მოდიოდეს ცხოვრებაში ვიდრე ახალისა. სულის ნაყოფები აშკარა და ჩამოთვლილია. სახერება, სიმშვიდე, სიყვარული, ყველაფერი მოთმინება, სულგრძელობა ჩამოთვლილია ეგა. ვიმუშაოთ ამ სიტყვებზე და ვატარებთ რომელიმე ეს. ერთი მაინც გავაბატონოთ, ორი, სამი, მას მეოთხეც მოყვება. როცა სულიწმიდა მუშაობს შენში, სულიწმიდის ნაყოფების რეალიზაცია ცხადზე ცხადია საჩინოა ყველასთვის. აბა როგორ გინოთ? წინააღმდეგ შემთხვევაში ჩები თქვენ ძველი ადამიანი და ვინც ხორცისთვის თესავს, მოიმკის სიკვდილს. მარადიულ ჯოჯოხეს და სულისთვის ვინც თესავს, მარადიულ სიცოცხლეს. ღმერთს კი შეურაცხყოფას ვერ მიაყენებს. რამე თუ ღმერთი არავისგან შეურაცხყოფილი არ იქნება, რასაც თესავს კაცი, მას მოიმკეს ესეც კალათელთა წერილიდან არის მეექვსე თავის მეექვსე მეშვიდე მუხლი. ძვირფასი წერილია, არანაკლებად ებრაელთა წერილი. აი ეს როგორ არის, ცი? სტილისტური თვალსაზრისით, აი თარგმანშიც კარგია. ნებისმიერ აი თუნდაც ქართულში, როცა უკვე შენ კარგად ეზიარე ქრისტეს, არაფერი მათ რთული არ არის. თავარი მე ქრისტე რა, რა გააკეთა როგორ მგდელ თავარი რო ეგ არის, მგდელი რო აღარა გააუქმა, აი ეს მოეწონება მგდლებს, ეს მოეწონებოდა ოფიციალურ კათოლიკურ ეკლესიას. რას ლაპარაკობთ? რეფორმატორების საყვარელი წიგნი ეს, უბრალოდ იყო დავაკამათი ვინ არის ავტორი. სულიწმიდა ავტორი რა დროს პავლეა, აპოლონია, ჩემთვის სულ ერთი არ არის, ეხლა აპოლონს მიაწერ ამას, იმას მიაწერ, მიწაზე ვინ გამოიყა, ჩემთვის ამას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, თორემ აპრიორი ვიცი ავტორი სულიწმიდა არის. უბრალოდ აი აინტერესებს თან აი კლაუზნიკებს, აი მეც აი მაინც უნდა თაი აზრი ორად გაყოფილია. მეოთხე საუკუნემდე დასავლეთს არც არ უღიარებია და ბოლოს მეოთხე საუკუნიდან უკვე ბევრმა პავლეს მიანიჭეს. მე პირადად ჩემთვის ეს გარკვეულია. მე ამას პავლეს ვანიჭებ, ერთ-ერთი მუხლიც არის იქიდან, რო კარგად ბევრჯერ რო გადავიკითხე, ეჭვი მე არ შემპარვია. და ახლა სტილის ღმერთი შეგაცვლა, ყველაფერი შეუძლია. სტილსაც შეგაცვლევინებს, გაგაჩერებს, აღარ გათხმევინებს რომ შენ ის ახარ პავლე. რა პრობლემაა? ღმერთს ყველაფერი შეუძლია. ავტორი ხო ეგ არის? თავარი ავტორი ეგ არის, თანაავტორი ვინ არის? აი ვინ არის მიწერად გამოყებული? ამაზე იმტრევენ თავს. და აშკარად ტექსტი გვეუბნება რომ ავტორი, მიწერი ავტორი აუცილებლად მოციქულია. მოციქული ვინ ყავდა მას? ერთ-ერთი ძლიერი მოციქული პავლეა. პეტრე ნამდვილად არ არის. მე ორჭოფობდნენ იოანე და პავლეში. იმიტომ რომ სტილი იოანესი პირველი წერილიც რო გადახედავთ რაღაც ცოტა ახლოს მიდის მაგასთან და შემოწმებები, შიდა შემოწმებები ქვია ფილოლოგიაში, მაგას ლინგვისტიკაში, ვნუტრენ სვიზეწესვა და ვნეშნე სვიზეწესვა, გარეგული შემოწმებებით, გარედან. აი ამას ამოწმებენ. ლინგვისტური, ტექსტოლოგიური შემოწმებები არის სტილი და სტილი ახლა შეიძლება მე ჩემი ბავშვობაში სხვა სტილი მქონდა, ახლა სხვა მაქვს. ბავშვობაში რასაც ვლაპარაკობ მე ახლა იმას ვილაპარაკებ. ბავშვობაში რაც დამიწერია ის და მეტყვი რომ ბავშვობიდან რო შეამოწმებ დღევანდელი ჩემი სტილი იტყვიან რომ ეს ის არ არისო. იგივე ვარ, იგივე პიროვნება. შეიცვალა ჩემი სტილი. საუბრის მეტყველება, რა, რატომ არ შეიძლებოდა ეგ ღმერთს ყველაფერი შეუძლია და ამჯერად დამალა და ერთი არგუმენტი შემიძლია თეორიულად თქვა რომ გულზე არ ეხატებოდათ პავლე ებრაელებს და აზდებდნენ ტყავი გააზრეს ებრაელებმა. ამიტომ ავტორი სულიწმინდა დაამალინა ფიზიკური. რათა კიდე არ ჩაიქოლოთ. მე დავაკამათი არის, როდის არის დაწერილი. აი ამ წელში არცან არ არის ნათქვამი ის რომ ისეთი გრანდიოზული რამე მოხდა 70 წელს ფლავიუსების დინასტიის სევერუსის თუ ფლავიუსების დინასტიიდან იყო ხო ეს ტიტემ ის იყო ეგა იმპერატორი მისმა მხედრიონმა მიწასთან გაასწორა ყველაფერი დაინგრა იერუსალიმის ტაძარი რომელს 70 წელს იქით ყოფილიყო დაწერილი ზოგს მიაჩნია რომ 99 წელი და რაღაცა ახალი წელი ეს რატო არ მეჭდებოდა სულიწმიდა ამას როგორ არ აღნიშნავდა რომ შესრულდა წინასწარმეტყველება იესო ქრისტეს ესე სავარაუდოდ 50-იანი წლები და გაწელილი ეს 90-იან წლებში ათავსებენ. პირადად ჩემთვის ესეც გარკვეულია. ვინაიდან ამ წერილში არ არის მოხსენებული ესეთი გრანდიოზული მოვლენა, ამას სულიწმიდა არ დაემალავდა, სადღაც ეს იერუსალიმის დანგრევამდე უნდა დაწერილიყო. 50-იანი წლები, 58-60. მოკლედ ყველა ვარიანტში ჯერ იერუსალიმის ტაძარი დანგრეული არ არის. ასე რომ ეს თარიღიც აქამდეც მივიდა. აა გავწელოთ 50-იანი, 90-იანი წლები. მაგრამ მე არ მივიღებ 70-ის იქით. უფრო აქით, ტაძრის დანგრევამდე. ეს თარიღიც დავადგინოთ. არის ესეთი მოსაზრებებიც. ვისაც უნდა, ვინც აწובה მაგას, პირადად ჩემი სულის დაში ამას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. ეს არის უბრალოდ ინტელექტუალური პოზიორობა და გამოჩენა რაღაცა მეცნიერულ დონეზე. არ მაინტერესებს ჩემი სულის ხსნაში ამას მნიშვნელობა არ აქვს, რომელიც ესაა დაწერილი. არც იმას აქვს მნიშვნელობა, რომელი ფიზიკური ადამიანი არ გამოყენებული. თავარი არის რა არის ამაში ნათქვამი, ვინ არის? იესო ქრისტესია, ყველაფერი. მერე მოციქული აშკარად მოციქულის პირველი პირიდან არის დაწერილი. აშკარად მოციქულია. გადაკვრით სადღაც ერთხელ ხლა ზუსტად ამ წუთში არ მინდა დავამახინჯო ტექსტი, მინიშნება არის პავლეს.
Sadrat mai sari, ai tuk argat sa ai tuk spironim. Asero miceri, autori ce mtu izgadat cu atelia, da, amati davam tavre. Visa cuna e amtrios ca delze tavi. Dar marto mi era ora ca, e tot atât de gamur ce uliara vor. Azri ora, gai, o, mi am azrze vor. Rom, sulice mi da autori, tana autori, pauliari. Romel sa saheli daumala, teli legi mosazrevit. Ebrele, bis gapant ule brele, bis edat scadat, idu aia mi sa ai tuk hauta, manta, ebrele ta gzaunili. Magram, gagzianim da imatega, arsa ai tuk hautenem. Psihologul a fost orierul sulicim da mi-a zdamala. Zai, kithe da, autori, Pavle, hate buda vin mezgulze, da, zdem din ciolok, e vita, e vrele maga, reci, arze, ceabare si masle, da, tok e siptele, da, la pretemu crebuten. Ramdergen, da, șolte, ramdergen, ciacoles, da, rabci, rebier gadaitana, da, da, biografiul lui Cinovivi, sulicim da, mogat o da, sa hme moci culidan, da, Pavle, se amude nimic erelitan. Asero, ese ce e leba, ce ai tolos, e tot motiva, tratom, damala sulicim da. Tavi spre ce e leba, da, ratom, țara, are nimic să ne mulțumim, rasa girua. Criste zi alaparat. Escoilas cidrilas, ioca iesuari. Ha, Pavle, ris Pavle, ha. Adamianul, dați ele mi-ar pelea mitara. Ne laparat imac. Imazero, hamerti, arseboba, sovarcovita. Ha, Pavle, tu dați ele le sari, da, hamerti, sara pelea, rat mi da, uza merti sau cunești amiski, tu haki dert. Me es imitom, mindarom, hamerti, am atlaparat. Hamerti, romelic, ce mi șem cneliari, da, am causat zeli schorebași, ce mi uto inobitrom octia ca, ce mi caretinism, ce mi codvili bune bisagamo. Ehla, ce mai ins. Arda ușor de samara de sot. Isa varceman este inașe vorba, e mate armi carura. Armi carut. Hoșele, mi caruda, mi-e arceman iar gica. Ehla ma carceman. Am dat Cristia ce mtu isi. Arts modeli mai interese, arts mi si hatebi, arts mi si sandele, mi si zaprebi. Me ieso Criste, ari ce mi mhsenele. Amas, verse me cile ba vera mi da, tu si valuzia la paraki. Amas, vin șe treba. Am dat ce mi-e semina, si valuzia, Criste suahloteba, Criste șiari. Suasul ar mai interese. Rasit, uzi modeli. Roza sacme am asecheba. Da, amidom, am nisec masavla. Cristem, am vigindare bișecvarebat. Romelim, am ahinjebe, am asta, profesia de gada acție, da, muclisa, da, loc ebis, gazda sem sahureba, amati religia. Da, asa upame, nadam ja nebza, metit se moje tvoiba, visac meti mi se hoit stromet se moje tvoiba, amat ho oficialuri, meti se act, te dete rebat. Čo kvara pelere, vart, gada rilebi vart, Rigiti Adamian Evart, Aravitari oficialuri statusi Miergamacinia, Aravitari oficialuri, Maxakitchi, Aravitari Eclesise, organizatorii Miergamacinia, dar Pilar Damier Sebia. Absoluturat. Dar se mai interesează Sebsega. Pilar Dar Sebul Eclesise, că mergem la Vela Sebul Eclesise, da, sua Vela Sahsi, da, dar tu am revelit Zambia Sra. Emitor, Mosat, on a tic se odne, telim soplios, Euroamericul, Isa Cristianov, esi, ora sa se senia că te vede, ai 2 mililitri și autan, homosexualism, da, anonim, soplios, cuacanebi, da, esi, amat, havi, act, gamus, opi. Da, tana gznovi trocul, homosexuali, sai, tana urzno, americi sunt mosahle, banta, mea, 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 Tau potes halhi, mere pasuhi mi-ar moment hoiba, huela pasuh sat hebs, vins, tanak zunuba gamuz hadam, ganunepsta, chuma tu tausel, dasel, hamamisa, tankite, eclesiesi, cristiani. Ai un ahut hamertan, rapasus gatsemen. La hamertskinta, și în gadastro, și în imaze magari humanistihar, imaze magari varsis halhi, e zvingit harekshen. Am dat voi să sora ta america, arăt da canon, e sa, vela zemeti, protestantul seminarie teologie, am atarat. Sirtul le-am croanat. Aia e nahetra radreșia. Europa se agarra iar pe ligă, rodis, Europa, abdidihania, boclomia de psa, tazreps. Muzeul matari gamut s-a debulira. Gamut acum ne mulle Europa, sverhe dat radreșia. Avira se luba, narcomania, agreva, vitom si cuarul i-am musulmane bisa, șeit NSS musulmane bi, șemo aresmanda, gasvarez, gatit hanes hoela peri. Es guitra cristem. Es guitra musulmane bi, țarmar teptani gavito. Pirikit, țarmar te ga cristiane, da mereșemo ușui. Mandara, mečetebi avașene vinet, chadričamo aparet, upelebepse, vid savta magisas. Cartulebi, meuri ukidorisovaș. Cartuli, martame debeli har, cartuli har, cartuli har, martame debeli har. Martame debeli har, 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 martame Es teologia, tanjua sa apuzenem, strogurs teologia, da, rats metati tanjevi mant, rats ho gahat aktebi, gau bedurdebi, suhela peri, tanjua, caia riscui, da, samut hei șehol. Aia sari satanuri șehedulebă.
ქრისტიანობა სამ საქმე არ აქვს. ან არც სიხარული არ არის, მართმენდებელი დაღურემილი დადის, დაბოღმილი დადის, აგრესიული არის, გაუბედურული არის, მოწუწუნია, სუწუწუნობს, რანაკოფებია მან და ჭიჭყინი არის სულ. სანთლებით კი დარბენ და ხატები. ეს არის უკვე ქურუმთა კასტა არის მან და ქურუმთა კასტა. Როგორც ქურუმებს რა დამოკიდებული ქონდა, მისტიკური იმასთან კავშირი, ხო? იქითა ქვეყანასთან, საიქიო ქვეყანასთან. ეს რა ქრისტიანობა ხახნო? ამიტომ მან არც ებრაელების წერილი იციან, არც რომელები გალატები, იმიტომ ეს პირდაპირ მაგათ ფარდას ხდის. და აქ ებრაელები პირდაპირ, არავით არის მღვდელი, ეს არის მღვდელი თავი, იესო ქრისტე. იმიტომ ეს არის ნამდვილი გამწმენდელი ჩვენი. შიოლაშვილი იქით ბენძურია, რა უნდა გაგწმინდოს? ან გიგნაძე, ან გაგნიძემ და ვიღა ვინც აყრიან მათ. ეს იაკობი, ეს ყაჩაღზე ყაჩაღი იაკობი, ძველი ნახიშტარი, თოფებით რო დარბოდა, გადაიცვა ეს. ანაფორა და მოგვევლინა რაღაცა ცულერ მოვაწეთ. რამდენი ამ ასეთი შეფარებული ყაჩაღი მოგოლები მანდა. მაგიტომ არის ჩვენი საქმე შავად. და იქით ლიბერალი რაღაცა პედარასტებით გავსებული უნივერსიტეტი კიდე ვიღაცები რო არიან ამატყოფები. თონეში გამომცხარი პურებივით 20 წლის და 24 წლის ლექტორები, ლიბერალური იმეების და ათაყვანებელი მოსახლეობას. ვნახავთ რამდენ ხანს გაკაჩებს საქართველოს დულობითა და ლიბერალური რაღაც. ჯერ აქ არის მაგარი კრიზისები რა, ამ ქვეყანას რო კრიზისები აქვს დაგენანებად. აი ესეთი გრანდიოზული ქვეყნები, რომლებიც როგორ რასიცხლია ჩათხეული იმ მე-17, მე-18, მე-15, მე-16 საუკუნის ის ქრისტიანები კარდაკარ ფეხით დადიოდნენ რა, წვიმაში, ზამთარში არ უშინდებოდნენ. რამდენი იწვალეს. აი ქრისტიანების მე არის ამერიკის კონტინენტის შექმნა და ღმერთმა რამადლის პოვა. ქვეყანა 200 წელია არსებობს გიგანტი. ნუ მოწინავე. და საწავიდა რა. ასევე ისრაელი სოლომონის დროიდან საწავიდა, სადავიდა და საიდან დაეცა. და რას ყავს დღევანდელი ისრაელი? ეს ქვეყანა არის დღევანდელი ისრაელი. ზაღ პატრონს ვერ აცნობს. ვერ გაიგებ ვინ ვისი შთამომავალია, ვის რისი შტოარი და სად იუდა, სად მარტო ღმერთმა იცის ეს გაბნეული რო შეკრიბავს. რა ხდება დღეს იქ? აი კნესეთში რა არის? ეს რა წყობა არის? ჰომოსექსუალური პარადები მანდაც. სოფლიოშიც. და ამის თანაგრძნობა თავრობები რო გამოდიან და ამადროს პარალელზე ეკლესიაში დადიხარ. ეს სწორია? ორი ბატონის მსახურობა სწორია? წარმართთან საქმის დაჭერა სწორია? პირიქით, ევანგელისტი წარმართ საქრისტიანებს, იმიტომ რომ სიყვალს ადასტურებს ამით. არ უნდა რომ დაიღუპოს. მოვალეობა ევანგელისტის არის ყველა ადამიანი გადაარჩინოს ამ. ამისთვის სამსახური ამისი რა არის? ჯილდო, ცემა, ლანძღვა, გინება. ევანგელისტი ხარ, გაგინებენ, გლანძღავენ. თუ არ გაგინებენ, გლანძღავენ, გადასინჯე შენი ევანგელისტობა. ესე იგი რაღაცაშია საქმე, ადამიანებს აამებ. ასე რომ ეს ულარ მაწუხებს, ვინ შემაგინებს იმ ლანძღავს იმისათვის, რასაც ისმენენ ჩემგან. მაგინო ლანძღვა არ არის პრობლემა, სულ არ მაწუხებს ესმე. ფიზიკურად ვერან ვერაფერს ვერ დამაკლებს და თვითონ დაიტეხავს უბედურებას ერთ ჩვენ დღეს. წარდგება ყველა ღმერთთან. ეტყვის, შენ მე მისმენდი? როგორ არისო ჩემი ხმა არ გახმაურდა? ბიბლია არა გაქვს? ბიბლიაზე მოლაპარაკე ხალხი არ უსმენდი? როგორ გამართლებენ თავს? ლიბერალიზმით? თუ იმით მეიცი რა არის, მე ნიჭიერი ვარ, ეს დავიცავი, ეს დავიცავი. ესენი ყველაფერი ანულირებულია. ადამიანი რო კვდება, ყველაფერს ტოვებს აქ. შენი დიპლომები, უმრავმეტი ფიზიოლოგიური ტვინს ტოვებს მიწაში. რა გამოდის აქედან? აი ამ სხეულიდან. აი იმას უნდა წორთნა, აი იმას, აი ისა დაბადება, ფორმირება, ის იდეალური, რომელიც მატერიასთან დაშლის შედეგად გარეთ გამოდის. კი უხილავში გადადის, ჩვენ ხომ ბავშვობიდან უფრო მეტად გაფართოებული გაგება გვაქვს წუთი სოფლისა, მიწისა, ან დედამიწისა, ხიბლი აქვს მაგარი. და როცა იზდები და იზდები, მაშინ უნდა დაპატარადეს ეს კატეგორია და პარალელურად იზდება წარმოდგენა ცათა სასუფეველზე, ხო? მე არ არის მამაოჩვენო რომელი ხარ ცათაში ნაწილი, ცათა სასუფეველი. აი ასეთ ვითარებაში, როგორც ხვდები რწმენის ადამიანი. დაავადება ის არის, ეს არის. მანდ გამოჩდება შენ რა მოწმუნე ხარ? აბა, სუფრაზე ყველა კაი მოწმუნეები ვართ. საქართველოს ხო საერთო ქვასრო ასრო მოწმუნეს ხდება თავზე. დაგიწყებენ გამოგედიმინე მოწმუნეები ვართ მოწმუნე. ამას ყვირილი კი არ უნდა. შენი საქმითა და შენი აზრებით უნდა მიხვდე რომ შენ მოწმუნე ხარ. არ მინდა შენი ამის ყვირილი. გამოჩდება. დაყოფი ცნობა ხე. რა ნაყოფი რაღა საქართველოს მოწმუნეების ჩემზე კარგად არიცით. შეიძლება ასე ღატაკი იყოს ქვეყანა, არავინ არავის არ ეხმარება. ყველა თავის იმით არის დაკავებული. თან ბევრი მილიონერია. ბევრს ის აქვს. ასეთ ვითარებაში 88% რო ვითომ ქრისტიანობს. 88% ქრისტიანი და შიმშილობა საქართველოსში, ჩემთვის წარმოუდგენელი ეგა. დრო ეკლესია ხო ერთია, ერთი ოჯახია ესა. ვერ ხედავთ ამას. მღვდლები არიან გაფოფინებული სხვათა შორის. და ეგრეთ წოდებული მორწმუნე პარლამენტში რამდენი გვიზეს სანთლებით რო ვერ იმეტებენ 200 ლარზე მეტი ხელფასი თვითონ 13000. 10000 და ჩამოიკლე ცოტა შენზე რო დაინიშნე, ცოტა შენ მოიკელი. მანქანა შენ ცოტა 2-1-ზე დაიყვანე. ბენზინი ცოტა ნაკლები ხარჯე და დანაზოგი. მოახმარე, ამით დამიმტკიცე რომ ქრისტიანი ხარ. ისე რა თმინდა ეხლა ხატი რო სახში კი იადე პიჟვასი წერ.
Cristianul băi, sări Cristian mi-a zis că, Cristianul băs da, că tu sârși, hați da gîdet, Santalze da gîdet, da, azarșilul. E sări Cristianul ba, ma an practica și măcăsici și cuarul. Da, amare ba, origa, dacă ar trebui să te mai origa atâne, pietre pietre gîdet ce le ba gavi gîdet. Mi-am dat semnând, dîdari gări, ra gări cuarul îți gupi, da, thavi supălat ce le ba, Cristianul să cartul lor, mi-am dat gaitanos. Are chans, îți rog gâmi chiar de bute gă. Rana era gau mazgari am udoli gau mazgari parlamentist se urita. Ese ni echla. Thalam shrom lopen. Ta dajeres mosakhle vasrom. Ertse me na esari. Unda it anjo, unda it iro, unda it kenavlo, unda chaqtili iqo, unda mshieri iqo da aise mshier kats migireps 60-shi gmerti. Aise teologia amada. Upiratesoba didi sheileba iqos evrelisa, magram iqenebs am upiratesobas. Misi upiratesoba iqo es saxto tserili, tsotskhali gmertan murtiertoba maamat kondat, unda gaetsno qelastvis. Ar gaaketes ega. Shesamamisat როცა მე და შენ გაიგე საღთო წერილით ბიბლია და ქრისტე მიიღე, ამას ვერ დამალავ, ტყავი გაგძვრება, უნდა უთხრა შენი ახლობლებიდან. კამათის სახით კი არა, თვინიერად მოთმინებით გეჩხუბებენ და ანებე თავი. მაგრამ ეს არ გააფცელო, არ არის სწორე. იმ წერეში, რომელშიდაც ხარ, არა საკამათოდ ეგრე წერია. ძალიან თვინიერად, რო ნახავ, რომ შენ წინ პიტალუკლდი არის, გაჩუმდები და ხო წამოდი, აღარ დაელაპარაკე. სამაგერო შენ იქ თქვი ეგა, იმე არ აიღეს. ყურათ არიღეს. Amitom როგორც Izraeli ერთს ქონდა დავალება, ასევე ევანგელისტს აქვს დავალება, შენ ეს გაიგე, დაიტოვე მარტო შენთვის. არ არის სწორე. Izraelmerma ჩაიხუტა ცოცხალი ღმერთიკა, ჩვენია ღობე გააკეთა, არ გააგებინა არავის. თვითონაც დაშორდა. ბოლოს დაშორდა, რითაც რისხვა დაიტახა თავს. გამარჯობა, მოგესალმებით ყველას. დიდი გამიდოდა, ახლა რომ ღმერთს ხოვდა ამოერჩია ვიღაცა დედამიწაზე. Ამდენი ხალხიდან, ამდენი ერებიდან, ეს არის ღმერთის ნება, რომელ ხალხს ამოერჩებდა. დაბადების წიგნის მეათე თავში არის ნახსენები პირველად სიტყვა ებერი, იგივეა რაც ჰიბრუ, ებრაელი. ეს იყო სემის შთამომავალი, სემი, ქამი, იაფეტი, ხომ იყვნენ ნოეს შვილები. აბრაამი მოხსენიებული არის ებრაელი აბრაამი დაბადების მე-14 თავში, სადაც წერია რომ ერთი ლტოლვილი მივიდა ებრაელ აბრაამთან და შეატყობინა ამბავიო. აი პირველად აბრაამს ებრაელი მანდ ეწოდა. შემდეგ რადგან აბრაამს ჯერ ისააკი ყავდა ისააკს, იაკობი იაკობს, 12 შტო იმ შტოდან ერთი იყო იუდას შტო, საიდანაც იესო ქრისტე გამოვიდა და მერე სახელმწიფო იუდია რომ ჩამოყალიბდა. შემდეგ უფრო დავიწროდა ეს გაგება და ებრაელების ნაცვლად როგორც სინონიმა დაიწყეს ხმარებას იუდეველები. ეხლა ეს სიტყვა თანამედროვე ჩვენს ქვეყანაში ებრაელი და იუდაველი ერთნაირი აზრით გამოიყენება, მაგრამ ებრაელობა უფრო დიდი გაგებაა, იმიტომ რომ აბრაამიც ებრაელად ითვლებოდა და აბრაამს ხომ სხვა შვილები წყავდა აგარისაგან, ერთი შვილი და შემდეგ ექვსი შვილი ხეტურასგან. ეხლა იოანეს ახარებაში მეოთხე თავში თქვამია ხსნა იუდაველთაგან არისო. ეს არის ერთი ფრაზა. შეგახსენებით მე დარწმუნებულად დაიკითხეთ თქვენს კეთოდინებად, ეს რომ რა ადგილია და რამდენად ძვირფასი არის ქართველისთვის, არა ებრაელისთვის. ესე იგი, სამარიელ დედაკაცს ელაპარაკება იესო და სამარიელი, ესე იგი, წარმართი ქალი იქნება ის, ვინც ბევრ იუდაველზე გაცილებით უფრო შეიცნობს იესოში, ხსნელს აღიარებს და მობრუნდება. და მასთან საუბარში იესო ეტყვის: თქვენ არ იცით რა სემთაყვანს, ჩვენ კი ვიცით რას ცემთაყვანს, რადგან ხსნა იუდეველთაგან არის. ეს არის იესო ქრისტეს სიტყვები. შემდეგ ამისი პარალელური ადგილი, ჩვენ ხომ ყოველთვის გვაინტერესებს სად ერთდება სტიკოვკა რუსული სიტყვა, სად ხდება ძველი აღთქმის და ახალი აღთქმის. ეს ადგილი იესო ქრისტეს მოყავს ესაია წინასწარმეტყველიდან. ეს არის ციტატა ფაქტიურად მოყვანილი. ეს არის ესაია მეორე თავის მესამე მუხლი. იქ ეს ადგილი იწება ლაპარაკით: მრავალი ხალხი მოვა და იტყვის. მრავალი ხალხი, ხალხებზე და ერებზე რო არის ლაპარაკი, მე ქართულ ენაზე რო ვკითხულობ ბიბლიას ან რუსულ ენაზე, არაკ მნიშვნელობა, მაშინ მე ჩავსვავ ჩემს გონებაში, რომ მე კარგად გავიგო. მრავალი ხალხი, ესე იგი ერთ-ერთი არიან ქართველები. ქართველი ერიც, მეც ქართველი ერის წარმომადგენელი, მეც მივალ ღმერთთან და მიმყვანი, ვინც მიმიყვანს არის იესო. ეხლა ეს ადგილი იესომ რომ მოიტანა სამრავალ დედაკაცთან საუბარში, ხსნა იუდეველთაგან არისო, ესე ჟღერს: მრავალი ხალხი მოვა და იტყვის, მოდით ავიდეთ უფლისთაზე იაკობის ღმერთის სახლში, რადგან მან გვასწავლოს თავისი გზები და მისი ბილიკებით ვიაროთ, რადგან სიონიდან გამოვარ ჯული და იერუსალიმიდან უფლის სიტყვა. ეს არის ესაია წინასწარმეტყველის ნათქვამი სიონიდან.
სიონი ეს არის ის ადგილი, სადაც მოხდა ჯვარცმა, გოლგოთა. იერუსალიმში იქ ადგა. იქიდან გამოვიდა ეს ხმა. და თუ თქვენ ებრაი დაგიპირისპირდებათ და თქვათ რაღაცას თავის აზრებს აფრქვევს. და თქვენ რაღაც რაც უნდა უთხრათ, შეეკითხები. გჯერა, რაც ძველ აღთქმაში წერია. აღიარებ, რომ ესაია წინასწარმეტყველი, შენი წინასწარმეტყველია. წაიკითხე ესაიასთან იესოზე ნაწინასწარმეტყველები. ეს არის ბიბლიის დედა აზრი, რომ რა თქმა უნდა, იესო დაიბადა ებრაელთა წიაღში. იესოს დედა იყო ებრაელი ქალი. იესოს მამუბილი, ვინც ფიზიკური მარიამის მეუღლე, ისიც ებრაელი იყო. ისე იგი ებრაელთა წიაღიდან გამოვიდა. მაგრამ იესო ხომ სულიწმინდი ჩაისახა. ეს არის სასწაულებრივი რაღაცა, რომ იესო, მესია, ქრისტე 100% ღმერთი არის, ძე ღვთისა, შემოქმედის ძე, 100% ადამიანი. 100% ადამიანები იყო ებრაელებიდან, რომ დაიბადა. პირობითად ეს სუფთა ადამიანურ ენაზე შეგვიძლია ვთქვათ, რომ იესო ქრისტე დედამიწაზე რომ დააბიჯებდა როგორც ადამიანის ფორმის მატარებელი, იყო ებრაელი. იუდეველი, იმიტომ რომ მისი წინაპარი სანამ ებერამდე მივალთ იყო იუდა, მეოთხე ძე იაკობისა. იუდა შტოდან რო გამოვა. ეხლა ებრაელები იქადაგებენო, განაყოველდღე ბიბლიის ფურცლებიდან ებრაელები არ გვიქადაგებენ, იმიტომ რომ პავლე მოციქული ებრაელი იყო, პეტრე მოციქული ებრაელი იყო, იოანე მისი მოწაფე, მოწაფეები იყო ებრაელები იყვნენ. შემდეგ იაკობის წერილს რო ვკითხულობთ ახალ აღთქმაში, კიდევ იუდას წერილს რო ვკითხულობთ ახალ აღთქმაში, ისტორიულად გადმოცემით აღიარებენ არკამათომეთ, რომ ესენი იყვნენ გაქრისტიანებული იესო ქრისტეს ხორციელი ძმები მარიამისაგან. იაკობის წერილის ავტორი ინგლისურად ჯეიმსი რომ არის და იუდა წერილის ერთთავიანი ახალი აღთქმის წიგნის ავტორიც. ეხლა ძველ აღთქმაში ჩვენ წინასწარმეტყველები, რომელსაც ებრაელებიც აღიარებენ, ისრაელიანები იმ ქვეყანაში ცხოვრობდნენ, ხო ამბობენ რომ ძველ აღთქმას ვიყოთ მომითო. მოსე ჩამომავალი არის აბრაამიდან, ისიც ებრაელი იყო. მოსე, ესაია, იერემია, დანიელი, ეგენი დღესაც გვიქადაგებენ, მაგას გვეუბნებიან, მაგას გადმოგცემენ. ასე რომ ებრაელები ჩემთვის, ქრისტიანისთვის და ეს თუნდა იყოს ყველასთვის ძალიან ზვირფასი ხალხია. ღმერთმა ესეინება, რომ ისინი აირჩია, ის უნდა ყოფილიყვნენ მინტანი ამანგის. სამწუხაროდ, ეხლა ცოცხალი ადამიანებიდან, ქრისტიანებიდან ძალიან მცირენი არიან წარმოშობით ებრაელები, ძალიან ცოტანი არიან. მომავალში იქადაგებენო, ესეთ ნაწინასწარმეტყველებია. გამოცხადების წიგნში წერია 144,012,000 თითო შტოდან, ეს მხოლოდ ღმერთმა იცის იმ შტოს წარმომადგენლები, მართლაც რომელი შტოდან იქნებოდნენ, ეგენიც ებრაელები იქნებიან, რომლებიც შემდეგ იმ საშნელ პერიოდში დიადიობის ხანარო იქნება, გააღებენ ბაგებს და იქადაგებენ და იქნებიან კიდევ ევანგელისტები. და ისე სტატისტიკურად ცნობილი არის, რომ ცოდვილ ადამიანს ჯეჭირვება სჭირდება ძალიან ხშირად, უმეტესად, რომ ღმერთის სახელს მოუკფნოს. ამიტომ ღმერთისგან წალობად უნდა მივიღოთ, როცა რაღაცა შეიძლება ისეთი ხდებოდეს, რაც ვიღაცას უბედურებად მიაჩნდეს ადამიანური თვალით. პანდემიაც, ავადმყოფობაც, ძალიან ისეთ დონეზე, ადამიანის დონეზე, მაღალი სიცხე, ცუდად ყოფნა, მაგ დროს ხომ უფრო, რაც ჩადებულია ჩვენში, უფრო მაგრავე ხვეწებით ღმერთს, მიშველე, გამამაგრე, მიხოთ იმისა, რა დიაგნოზი მქონდეს, როგორ ვიყო. ეხლა უფრო მჭირდება შენო ღმერთო, შენში დახმარება და თავისი შვილები ღმერთისკენ ხელს რო იწვდიან, მაშინ უფრო გამოფხიზდებია ხოლმე, როცა უჭირთ. ამიტომ ბიბლია არის ძალიან ძვირფასი წიგნი და მართლაც იუდაველთაგან, იუდას წიაღიდან გამოსული იესო ქრისტესგან არის ჩვენი ხსნა და ამას ადასტურებს ახალი აღთქმა, ისეც ქრისტიანებს წამს და ძველი აღთქმას, ვისიც უნდა სწამდეთ ებრალებს, მაგრამ სამწუხაროდ არ იციან, არ იცნობენ, უგულურები არიან და არც უსმენენ, ვინც მას უთრო რაღაცა დიაგნებინოს, გააგებინოს. მოკლედ ვართ ერთ აზარზე, რომ ქრისტიანობაში არის მთავარი მოქმედი პირი ქრისტე. ამიტომ ქრისტე ჩვენ სიტყვებ კი არ ვიხმაროთ, შინაარსით, პიროვნებით და მთელი ბიბლია ამის დემონსტრირება არ და მერე რა კავშირი აქვს მას ჩვენთან, ესეც უნდა გავიაზროთ. ისე ჩვენგან გაყენებულად კათედრულ დონეზე ამის მიღება, მე მგონი უფრო დამაზარალებელია. ჩვენში როგორ მუშაობს და მე მგონი გაირკვა საკითხი, რომ არაფერი საწყენი არ არის, ზოგს ანტისემიტური განწყობა აქვს, ზოგი არჩეულიერი არ არის ებრაელი იძახიან. არ ისმით, ბიბლიას არ იყენებენ, რომ გაიგო ეს ამ ერის ჩამოყალიბება, უნდა იცოდე ბიბლია. და მე სრულიადაც არ მაქვს მესის განწყობა, რომ ეს არის ხვითო ერი. ცოდვა დაცემული არის ებრაელია თუ ინგლისელი თუ სულელა. მაგრამ რატომ არჩია ღმერთმა და საიდან გამოვიდა, მე ამას უყურებ და ხორციელი იმით, რომ არ შემცთარიყო სამწუხაროდ შეცდნენ, რომ დავწმუნდეთ, გენეალოგიაში ეს დაპირებული მესია, ეს კი ღმერთია.
და მაგ წეღიდან გამოვიდა ამაზე არც დაუფთ არც არამინდა მართლაც ხსნა რომ იუდეველებიდან არის აქ მაგალითიც მოიყვანეს ყველა ავტორი ებრაელია შეურაცხყოფას მე არ ვიღებ ჩემოკარგება მე პირიქით მიხარია იმიტომ რომ ჩემი მაში ებრაელი კერერი გაბატონებული ღმერთია გაბატონებული ვირ მომიტანს ამას გინა სომეხი იყოს გინა ებრაელი მოაქვს ღმერთი და არა თავის თავი მათ ებრაელობა კი არ მომიტანა პავლემ ან იაკობა ქრისტე მომიტანეს ქრისტე და ეს ხალხი ებრაელები ქადაგებენ ებრაელობას ქართველები ქადაგებენ ქართველობას და იყენებენ ერთი მოსეს მეორე ქრისტეს ქართულ ეკლესიაში ქართველობის ქადაგება არის ჩვენი ერისა ჩვენი გენისა ჩვენი პაპისა მამისა რა კავშირი შეიძლება ამასთან კაცო აი ესენი არიან მაგრები ხედავ ხსნა იუდეველებიდან არის და პრაქტიკაში მართლაც ეგრეა აბა მე ვინ მასწავლა ჩემამდე ვინ მოიტანა ეგ არა ეს კი არ გამიღმერთებია აა არ არსებობს პავლე გაგი არ არის გაღმერთებული აპაპაპა მან ვინც შეიყვარა გაოცებული ვარ ნეტა ესეთი სიყვარული მე შემეძლოს რა მაგას რო ქრისტე უყვარს იმიტომ რომ ეს არის ცოდვილი ხეცი უწოდა თავის თავს შესაბამისად მეც ისეთივე ბუნებისა ვარ ცოდვაში დაბადებული პავლე ცოდვაში დაბადებული რეზო ბაქრაძე ხო და ღმერთმა მოიტანა იმანაიტაცა ეგა და დაავალა მაგას და გაავრცელა ქართლს ვერ დაავალებ და ვერ გაუძლებს ქართა იმ ტანჯვას ზარმაცია ღმერთმა არის ის ვის რა დაავალოს როგორ დაუდგეს გვერდში ჩვენ ზამზარეულად მოგვიტანა და დავამახინჯეთ ჩვენ არც გვიწვალია არც ერთ ქართველი ვერ იტყვის რომ უწვალია არასწორად ქრისტიანული ურთიერთობის შედეგად მტრები არ გამოგვილია ღმერთმა რომ დავფიქრდეთ რომ ნამდვილად მივიდეთ იესო ქრისტესთან დღესაც ქართველი ერი ქრისტესთან არ არის სახელს იყენებს სახელს და სიმბოლოებს ჯვარი რაღაცა ხატი ესეც თავისი შემოქმედება არის ამ ორგანიზაციისა ღმერთს არ უთქვია ხატები გამოჭედეთო არანაირად არ უთქვიათ ამიტომ დაგვინდა ჩვენ რწმენა რა არის ერთმანეთს ვეჩხუბოთ რწმენა მე მჭირდება ჩემ სახსნელად ხახნო ამის განცხადება ვინაიდან ადამიანი ვარ აუცილებელი მოვალეობაა და ახლა ამას რომ ვიღაცა დაეტაკება და გამლაძღავს მე ვარ დამნაშავე მე პირველ რიგში მე მინდა ესა შენზე კი ვფიქრობ ჯერ პავლეს რო არ მეიღო ქრისტე სხვაზე გავრცელებ და მას ჯერ პავლემ მეიღო ესა შეხვდა და დავალებასაც ასრულებს შესაბამისად მე თუ დავწმუნდები ამის სიყვარულში ქრისტეს სიყვარულში და მე უკვე ვარ ქრისტიანი რა გაგაჩერებს რო არ ილაპარაკო იმაზე ვინც გიყვარს ქრისტიანი თავის საყვარელზე ლაპარაკობს ქრისტეს და ეს იცით ვისთვის არის ყველასთვის სახსნელად რომ ნეტარებაში დაბრუნოთ მაგრამ ამ ცხოვრებაში ჩვენ დავასრულებთ გამოვლენას გავასრულებთ და სადმე ვართ არ ფიქრობთ არავინ არ არის დაზღვეული როდეს გაპარჭყავს ფეხებს ვინმე არის დაზღვეული შეიძლება მანქანა დაგეტაკო შეიძლება რაღაცა ჩამოვარდეს შეიძლება უცებ ავად გახდე თუ ავად არ გახდები რაღაცა მოუშტინო და თავი მოიკლა ვინმე დაზღვეული არის არავინ არ არის ხახუნ დაზღვეული და აკვირდით მე სიმბოლური არ არის ტირილით რო ვიბადებით ტირილი დაიბადა ადამი ჩვენ ყველა ბავშვები პირველი რაც მოგა ტირილი არის ტირი ვართ უნდა ავიჭყავლოთ და არ ჭყავჭყავში ტირილით ხდებით და ამით ვადასტურებ ჩვენ ცოდვილი ბუნებას ცოდვილ სამყაროში რაც შემოვიდა რა გველოდება წინ იცი ტანჯვა გველოდება წინ და ამ ტანჯვაში თუ წინამძღოლად ქრისტე არ გვეყოლა გაუძლებთ ჩვენ ამ სოციალურ რაღაცა ცოდვადაცემულ გარემოს რომელსაც ყველა გვიტევს და გვერეცხავენ და არანაირად ცხოვრებაზე ნირიც რო აქვს წართმეული ამიტომ დავასრულებთ ამას, დავასრულებთ. ჩვენი ცხოვრება უფრო ხანგრძლივია ვიდრე პეპელასი, ვიდრე ზაღლის, მაგრამ რა არის 70 წელი? თუნდაც 100 წელი. იცით რა მალე გაირიხინებს? და გადავალთ იქით. მე ბევრჯერ გითხარით წასული ხალხის მშურს. მშურს, იმიტომ რომ ეს ვალი მოიყ, არ ვიცი საწავიდნენ ზოგ-ზოგი ერთები, მაგრამ ამ ციხიდან გავიდნენ და ამ ციხიდან გასულა ხო ყველას გვიწევს ჩვენ. არ გინდათ აქიდან ადამიანურად გავიდეთ? ა კიდე ბრძოლა ციხეში მე არ ვაინტერესებს. თუმცა ციხის სიმბოლო ყველა მიცის რომ შევლენ იქა ვუტყამენ ერთმანეთს. ყველა პატიმარია და ერთმანეთს საზღარი დაწესებულება ციხე. თუ გინახიათ ა ფილმებიდან იმიდან შევა ვიღაცა გადაულიან დაიქვენდებარენ ყველა ციხეშია ყველა პატიმარია და ერთმანეთს ვუტყამენ. აი ესეთია ცოდვილი ადამიანი. ჩვენც ამ ციხეში ხო ვართ ამ სოციალურ ციხეში. მეც პატიმარი ვარ, შენც პატიმარი ხარ. რა გინდა აი რა არ გასვენებს? რა წაგართვი? რა გინდა ვერ გავი? აი ცოდვილი ბუნება გამოძრავებს, ცოდვილი ბუნება. ამიტომ მაშინ შეწყდება ჩვენი გამოვლენა ამ ცოდვილი ბუნების მიერ ჩვენი აზრებისა, როცა იესო ქრისტე გავატონდება. და სხვანაირად დაგვანახებს სამყაროს, სხვანაირად ჩვენ შეულს, სხვანაირად ადამიანს მოყვას და იცნება, რომელიც დაგვიდო. ეხლა დღეს ისეთი მდგომარეობა არის, რომ ცნებას ყველა დაარღვევს. მოყვას ის სიყვარული, კორონავირუსმა აკრძალა. მაგრამ ნახეთ ღმერთი იძახის ამ ვითარებაში. მოყვასი სიყვარული გააქვს. აბრანაირ ქრისტიანი ხარ.
ai ori radicaluri sari, ai me SMS-mis. Și asurile, bar și asurile, vei cuge, taki tavi sari. Magram, am, ce și mărteva, smier gadaval. Hristos, ce numește se ia, hamertis da mocasi se varuli. Hamerti, ghiquars, mocasi un aghiquar. Adasturile, hamertis se varuli, mocasi se varuli, da mocasi se varuli, hamertis se varuli. Este un urtier tkaf și rșia. Mocasi zgan mărteva, Biblia și ar invina, mocasi ar invina, tușin șvili. Ramhela, sibrzene, da guitova, maganda, criteriul mi-e si creme, ce nic misulis. Am dat aramne arga Davide, si se rovitom cristianie, magram. Ați tămut zulei o sta, velezi zgemodes. Da, șercevi tu guarde su vigațevi. Șercevi, ta imang, ai sit uau trece i guara. Șevi guarot ce ni mați evarebi. Șevi guarot ce ni mtrebi. Es iesu cristem tua. Da, șed za leptro, scoem vinske zgemod, fi șei guarot. Tu es ver șed zelit cristiano vam de cota ide savalixari. Mă am sacit trebuie să promitat utrialeb da, upicrtebi da, teliri ragat să mizeze bizda gamo. Ce mi asaki, ce mi socialuri, ala vnerii mi, o meti dromak. Mă se, tanuk, tu când te-ai șederevit, han mokle va da, ce-am ce-ați horebi, sau ora să-ți mi-e verit horeb da, gamori scholi, asta ți-a mi-a cevanara. Asta mi-e upro ahosvar. Magastan mi-e trebuie să hau gazde, mi-e ce-i tanarian. Hamitom, mehla, ghiar ghiar la paragim, ce-a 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 Eba codvi sa gamo. Da, aiam, imași, ce ne s-ar vicodet, sad sa vaktik, sad. Zalem bevri, ahloblebi gadavide, nekit ahalgazdebic. Ce mi ahloblebi, nacnobebi, nacnobis, nacnobebi. Da, da, picrebula, ne tarugur gavidenen, sadarian. Zogi tu rameti zel sa gadavida, zogi ma tavida ich ce gogom, zogi kit gadahtar, am de nimagali tebi sa cartulut istorie, da, tșak tsade baguli, tato igolab haus. Da, elude, mai smogdebi. Sato tutulelis gam urebi, rad. Mai ce mă gutebi? Mesmi s-ar putea bude, da, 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 Seze ulat al pebuda, ca se șuile bida uhoce, simdi de recuela peridai, o economicul, biologicul, genetic, ulat peridai, vela se sașnele, ide soli rogverze, gigrez geune, e direa dagă, mi-a dai suenera, soli ski ukwe gata utga, mi-a govorit, ma ide sita gazres, dava de bula da mias, sașnele dava de bagam uguzam, la comentar, ha coronavirus și edleva, magas hahno, arga magijo tehla, eu bi tu realuri pirone bada tu, cristiani har, ratma unda realura tu namigo, nahetar, ragam uguzamnes. Iseti dava de baveram verga egipta rachita, se zeula talp eboda da meni, ta arda uga mea hmertira, ta toma le zigne mand chatzeril. Amas mă uhmut, uridri su kankalamit se mod, toba arupi kria sigvilze, manda meni se uca ahlos modis da, șeni ahlobel la da meni și gacno vele, mașin cota gada gibrunde ba, gone ba, pro, magal sape curzea, au har hmer samsa, i trebuie și tu, biblia ze mușeob. Ta nahet, da de biti ședegi conia, am acestui se uca mamis sigvil, tu ca uta moza ațeli seri, gacno vele, da, nici gulicat scuda. Toro, gwerze, tana mi-o sangre dau cargeo, am hanagi dau cargeo, gwerze, ai, ce meni sa gitrep și mama, pirveli mama e, da, am, dava de bam, im scorpla, mă tot mă țeli scați, ca ube dure buli, arapili arci, da, sus hoane era țara moment gânda, mă o gegmav de ami si mas, da, verde buda, da, uzi, da, uzi, ahurț, le și gardai sule buda, mohta ki pire kito, da, guri șoc și ari turme, sa, de urmesc ideea ari zahis. Magram, că mergi cu ami si gonima și mușa obsuita ca pastori, da, mreuses, umda metat gana, tulises, da, metat undar, mena și șeiu, anu, simitor, eshom, tremsia, tremsi, metim, moit hoeba, tum tremsi, da, e, sa, schwarit, da, ibe nevah, amitom, unda gada itano, ola persoana gauzl, unda gaga, haneos, ahlublebma, șenma, locua, pavle, ikitrovda, haus, aseve, ieso, locu, locu, nahe, merti, locu, locu, telgame, gata, nahe, ici, muluk, astan, ioanestan, mute mi-va, hame, satenebs, da, galmart, ovdeba, schwastan, iermidis. Ai aceste gânduri obațuargui, că nu e chen. Ai acasă chiarulurare, am de dimineață. Ca ai ce tăcând de găvertobit. Ce tăcând tăsmovit uept. Cât hoiba guaharevs. Ta corzine ba guaharevs. Ikit corzile, ikit sâchucre bie guahar. Magram, ești gazda gazau cu eu. Când atânca, am ascuit la gazom suit sâchci șevedi. Ta, în să gada obțite ormozdat, samot sâcarian. Bevri, chen îmi semnele bine, romiți ormozdat, samot gada. Ai să ne cu elaz argat gătșonu bine namas. Vitele axal gazde bie. Axal gazde bie sârian. Gonieri, xacmare. Ma tu pro axal gazdulit emperament ic arbobt. Da, ce tău pro Am să îți trebuie grămătare, ma grămise, ce ta ise? Ma uva dororo au celulat, gazli rept. A când ne sapu zolul noi caiu samis. Aba regazli timet să acți cobre bisa. Su jam teli arami nerari. Jam telu bab, iro biti cine ba. Zale ani se tici leri jam teli adam eni uce plat da garda i cholar. Diagnozi. Da am thaur da am nevrizmi. Cu ati sa gaxo ibo.
Habari stiu semzatebi. Poco picrit, ra, ar vitsa khiamas, tokhi galese bari da. Ara, chota gmerts meakitkhe. Gagzele chkhovreba gmertse picrit. Gaikhare gmertis tandaszerebit. Is siqvarule gmertis tandaszerebit. Ჭამი ღმერთის თანდასწერებით. ვინგეულება ვარს? ღმერთმა ვარი გითხრა, ამოგვაცვლიდა მაშინ ყველაფერი მას. ვარდი არ უთქვია სიყვარულზე, სიხარულზე, ოჯახზე, ბედნიერებაზე, გათხოვებაზე, დაქორწინებაზე, სექსზე, მაგი ვარი არ უთქვია. აკრძალ ვარ არის, შენნება გინდა აიკრძალე, გინდა არა. მაგრამ ამას არ აუკრძალე, ამის გამო ჯოჯოხეთში არავინ არ წავა, ცოლი მოიყვანე, შვილი გააჩინე, ისე გამორიცხული ეგა. უკანონო შვილის გამო კი არ გახვალ, ესეთი ცნება არ არსებობს. მაგარი ჯოჯოხეთში იმიტომ კი არ წავა და აბრაამი ჯოჯოხეთში იმიტომ კი არ აგარისგან იზმელი გააჩინა. ისენი ჯოჯოხეთში იმიტომ წავიდნენ, ცოცხალ ღმერთთან თუ არ მივლენ. თორე თუ აგარი მივიდა ცოცხალ ღმერთთან იზმაილი სიტყვაზე ვიძახი აგ. გათხმობდა გადარჩენილია. რას ლაპარაკობ? ცოდვილი ბუნების მატარებელი. აგარი ყველაზე კარგი ნათელი მაგალითი 4 მახარებიდან ერთს აქვს კარგად დაფიქსირებული ლუკას რომ ორი ავაზაკიდან ერთს თავი გაუნათდა და პირდაპირ კამათში შევიდა მეორესთან რას ლანძღავ ამას? ამას არაფერი არ დაუშვებ ჩვენ დავაშავეთ და მერე მიმართავ სიოსოს მომიხსენიე რა სადაც წახვალო. ამ მაგამ ჩემთან იქნება ფეჭე რა ბედნიერი იყო ეს რა. თან რას წარმოიდგენდა ხომ ღმერთი შვაშია გვერდზე და ესეც იმასთან ერთად იტანჯება. ახლა ამის ტანჯება ხო შენს მოგხდებოდა. წარმოიდგენ ხა ჩემთან ღმერთი იტანჯებოდეს რა ჩემ გვერდზე. კი არა პირიქით, როცა ოპერაციაზე გესწრება ვინმე ძლიერი ტიპი ან რაღაცა გამხნევებს გარკვეული თუ ისეც რო იტანჯება პარალელზე ვთქვათ კბილის დაბურღვას პარალელზე ვთქვათ შენი ახლობელი პიროვნება არის. აი ამის პარალელზე შენც რო აკითხარ ის გამხნევებს შენ ისეც და შენც ხასამდაგვარი ბიჭო ავაზაკი გვერდზე ღმერთი არის მასთან და რა დარწმუნებით ვთქვა რომ მომიხსენიეო ჩემთან იქნები ამოყამო იმას არც თეოლოგია ქონდა ნასწავლი და არც ძველი აქ თქმა იცოდა და არც ახალი აქ თქმა იმან საერთოდ იმან არაფერი არ იცოდა აი ესე მუშაობს ღმერთი თითოეულ ჩვენთაგანზე უნდა მივაქციოთ ყურადღება იმიტომ რომ მარადისობაში შესასვლელი ერთადერთი გზა არის ჩემოკარგებო ეს არის იესო ქრისტე კარები ეკარი ისე ჩვენ აი ეს თანჯა მოგონება არის რა ელოდება წინკაცობრიობას თუ გონიათ გარდაიცვლები და მიწაში ცხოვრებას გააგრძელებთ. ეს ახლა ეს თქვენი წარმოდგენებია. მიწაში არავინ არ ცხოვრობს, ეგ არის ტყუილი. მიწაში არის გამოუსადეგარი სხეული მიწიდან აღებული და ქიმიური ელემენტები დაშლილი და მიწად ქცეული. და 4 ძვალი. მორჩა, ეს 25 წელს მერე მტერად იქცევა. მიწიდან აღებული მიწად იქცევა. დიდხანს რო არის შენარჩუნებული, ისიც იმის ბრალია გამოჭედავენ ამ ლითონის ჭურჭელებში, მუხისიმეებში და რა თითქოს ახლა ცხოვრებას იწყებს. თუ ისე დადებ, ჩადებ, მაგას ზუსტად 15 წელიწადში და 20 წელიწადში ის მიწად იქცევა, იქ აღარაფერი აღარ იქნება. ამიტომ აღდგომის რეალობა ეს ცხადზე უცხადესია და აი ეს იყო სასახალო ამბავი, რომ ქრისტეში ყველა გამოხსნილი ადამიანი აღსდგება ახალ ადამიანად, ახალ ოჯახში და შვილად მიიღებს და მამიკოს ეუბნები, მამილოს ღმერთს და სხვა мама და უფალი ჩვენ აღარ აკვავს თვინიერ იესო ქრისტეს. ეგ ნამდვილად ესეა. აი ამიტომ არის მუდმივი კონცენტრაცია საღვთო წელზე და არა ის რომ თავი მოვაწონოთ ერთმანეთს ამ წიგნის ცოდანაში. ძალიან ჩვეულებრივი ადამიანი სამას ისე მალე წაიკითხავს თემებსაც მოგვიყვება, მაგრამ გულში თუ ცვლილება ამან არ გამოიწვია და გონებაში ამ წიგნის წაკითხვით რა რააც. აქედან უნდა შემოვიდეს ჩემში სწორედ ამბავი იმისა რომ დაბადების სულიერი ფორმაც არსებობს. ფიზიკური სახეზეა. ჩვენ ფიზიკურად დავიბადეთ. მაგრამ საწყენია რომ ცოდვა ახლავს ამას, რომლის შედეგიც დაშლა და სიკვდილი არის. აი ეს კი ყველას გვაშინებს. და ამის გამო დავიწყეთ ძებნა საიქიო ცხოვრებისა და რელიგიის ისტორიაც ეგ არის. მეტაფიზიკურ ძალებთან ურთიერთობა ემპირიული სამყაროისა. და აქ რელიგიის წინამძღოლები ქურუმები გვატყუებენ. აგერ იესო ქრისტემ ყველაფერს ფარდა ახადა. არ გჭირდება არც ქურუმი, არც არავინ, როცა ცოდვის მხსნელი შემოვიდა ღმერთი და ჯვარზე გაყრის და ადასტურა ჩვენი გამართლება. როცა ჩვენ ამას ვიწამებთ და ნათლობა როგორც სიმბოლო რა კარგად არის ძველ აღთქმაშიც ახალ აღთქმაშიც როცა ღმერთის სიტყვას ძალა აქვს და იოანე რას ნათლავს ცოდვების მონანიების ნათლობა ნახეთ ინათლება კაცი ცოდვის სინანულისა გამო მოვინანიე და დავადასტურე ნათლობით მონანიებას ადასტურებენ ნათლობით ესე იგი სინანულის ნათლობა არის ეს ნათელს ვიღებ იმ შემთხვევაში თუ მე ვაღიარებ ჩემს ცოდვილი ბუნება გამომაქვს გარეთ და ინათლებოდა ნიოანესთან. მაგრამ ამას მერე მოყვება სული წმინდით ნათლობა. ამაში გაჩერება არ არის სწორე. ამიტომ ქრისტიანი ორი ნათელს იღებს. ერთი აღიარებს ცოდვილ ბუნებას და თუ გინდა ამის სიმბოლო წყალი გადაისხი და ამას აკეთებენ ეს ბაპტისტური ორგანიზაციები და ასე შემდეგ. სხვათაშორის საქმე მოციკულთაში ფილიპეს ისტორია ვიცით ხომ? ფილიპე რომელიც საჭურის მიუახლოვდება და საჭურის როკითხულობს ისაიას წიგნის 53 თავს და
გაოცებული რას კითხულობ სულიწმინდით ამოუდგება გვერდზე და გებულობ რამესო და რა ვიცი თუ ვინმე არ გამიმართა რა გავიგოო და დაჭდება გვერდზე ეს ფილიპე და ეს მოციქულია ფილიპე ვიცით აუხსნის ყველაფერი ამას და ვიზა ლაპარაკობს ამაზე ვიზიაო ესაო და რომ აუხსნა ამან და ჩაუვარეს თუ არა ეტლით იმას წყალს აი ხ რა მიშლის ხეც რომ მოვინათლო თუ წამს რატომაც არა დაადასტური ამითო ესე იგი რა ნახეთ წინ წყალით სიმბოლურ ნათლობას წინ რა უსწრებს ამის გულის მობრუნება და რწმენა აი ამას რო რწმენა არ აქონდა და ისე მონათულიყო ამას აზრი არ აქვს ავტომატურად მისტიურად წყალში ნათლობას შენი შეცვლება არ მოყვება ამიტომ მართლმადიდებლობა ნახეთ რამხელა შეცდომას უშვებს როცა ორი წელი იქნება თუ დახალდაბადებული ბავშვი ნათლავს იქა და თითქოს ეს უკვე გაწმენდა არა ის რო გაიზდება მთელი შეგნებულობით უნდა აირჩიოს იესო ქრისტე აი უნდა დაელოდო მანამდე დედისა და მამის წიაღში ისინი რო უსწრებენ ღმერთის მიღებაში მაგრამ ამას ავტომატიზმა მისტიციზმი ეს ქურუმთა წესები არის მისტიკა არის ეს ნათლობა ქართულ სივრცეში და თითქოს ავტომატურად როცა მოინათლება ბავში უკვე შენ დამთავრდა მოწმუნე ხარ გამორიცხეთ არადასტურებს ახალი აღთქმამას ეს არის შეგნებით მიღება ღმერთისა თორე ისე ჩვენ ყველა არც გვეკითხებოდნენ ისე გვნათლავდნენ თითოეული ჩვენთაგანი ვინც აკავსი ვართ დარწმუნებულად ყველა მონათლულია ვინ მკითხა რომ თან კომუნისტურ სივრცეში ვინ მკითხა რომ ნათლიები და რაღაცა აიყვანენ ეკლესიაში და რაღაც რიტუალს ჩაატარებენ რა გონიათ მე იმან გამწმინდა მე სანამ არ შევედი ზრდის პერიოდში ინტელექტუალური ზრდის პერიოდში და თვითონ არ დავიწყე ამის ზებნა და მთელი შეგნებით მე უკვე ვიღებ ქრისტეს მასმერ როცა ჩემი ბუნება წუნდებული არის ჩემი ცოდვილი ბუნების აღიარებისა გამო მხსნელს ვიღებ აი აქ იწყება უკვე მონათლა აი ეს არის ნათელი და შემიძლია ეს რაღაცა რიტუალით გავალამაზო მაგრამ რიტუალი ვერ შემცვლის მე რა რას უსწრებს წინ და ეს ახსნილი არის რომელთა წელში და ჩვენთან წესებს ინსტრუქციებს აკნიშნო თითქოს მაგიური ზემოქმედება იქნება რომ ეზიარები მღვდელთან რომ მიხვალ ცოტას იპოტუნებს მე ზიარი თავდება ასე ყოვზით ღვინოს შეგასხურუპავს და ის სისხლია ქრისტესი და პულს მოტეხავ და სხეულია ეს გარდაიქმნება სისხლად გარდაიქმნება ქრისტეს სხეულად და შენში მოხდება გაწმენდა აი ეს არის მისტიკა ესეთი რამე არის სწორე არანაირად მაშინ მთელი საქართველოს გაწმენდილი უნდა იყოს რა ეთყობა საქართველოს გაწმენდის ნახეთ რა ხდება ამიტომ ეს ქურუმები არიან, მღვდლები არ არიან. აი ქურუმები მაგას აკეთებენ, ეგვიპტის ქურუმები, საბერძნეთში იყვნენ ქურუმები, მსახურები, მისტიკური კავშირი საიქიო ცხოვრებასთან, მისტიური რიტუალებით, ტრადიციებით. თითქოს ეს საგნები ზეგავლენას მოახდენს ჩვენზე. ეს ხაც რო დავკიდებ რაღაცა ბედნიერი იქნება ჩემი ოჯახი, რაღაცა ცეცხლს ჩამოტანილი რაღაცას თუ მივიახლები, მაგრამ არ ის ამის ნაყოფები. ეს ყველაფერი სატანურია. ქრისტიანობა არის ადამიანის თვისებრივი შეცვლა და მას ახდენს ღმერთი. მაშინ, როდესაც შენ ამას ჭეშმარიტად მონანიების სინანულის ნათელს იღებ, რომლის სიმბოლო წყალი არის, წყალი ჩამორეცხვის ეს არის, გარეცხვის განახლების ბატისტებში წყალი ეს არის ნათლობის სიმბოლო, ჩაყვინთვა სიკვდილი, ამოყვინთა განახლება. წყალი კი არ აკეთებს ამას. ეს არის გარკვეული ხილული გამოვლენა იმ შინაგანი რწმენისა, რომელიც გაგაჩნია. თავი შიგნი ხდება ეგა. შენ მიიღე. ისევე როგორც ბეჭედი ქორწინების ბეჭედი არაფერს არ ცulis თუ შენ ცოლი არ გყავს. ეს არის გამოვლენა იმისა, რომ ნამდვილი კავშირი გაქვს ცოლთან და ბეჭედი ამას წარმოაჩენს და საზეიმო ცერემონიალი ქორწილი დიდი გრანდიოზული. თუ შენი გული იმის გულისკენ არ არის, თქვენ არ მიგიციათ პირობა, მაშინ ეს თეატრია. ხალხის მოსატყუებლად წაიშლება ხალხი და თქვენ დაშორდებით ერთმანეთს, ფული შეაგროვით ამით, გაითამაშეთ ფსევდო ქორწილი. ფულის შესაგროვებლად ბევრი აკეთებს ამას. ფსევდო ვითომ ჩაატარებს, აკრიფავენ ფულებს და მე არ ქორწინდებიან. ეს თეატრი წარმოადგენს, ხალხი მოატყუეს. სხვათაშორის ამაზე ერთ ფილმიც ამაკრა ნახე. თუ ამას ჩვენ უფრო გავიაზრებთ ღრმა მოცემულობით, მეტი რა არის, არაფერი ახალი. ფაქტორად ჩვენ რომელთა წერილიდან ბევრ რაღაცები გავიგეთ. ეგ დავამატეთ გალატელების, მე მგონი კიდე გაიხსნა ჩვენი თქვათ ჩაკეთდა. ეხლა ებრაელთა წერილი უფრო მიგვაახლოებს პიროვნებას და უფრო მეტად გავშლით ფრთებს ძველი აღთქმის შესასწავლად. და საინტერესოა რა, უცნაურად ზემოქმედებს კითხვის პროცესში, როგორ ხდება ჩვენი ცნობიერების გაფორმება. არა და მართლა აკეთებს ამას. ვინც მუდმივად ბიბლიასთან არის, მისი ფორმირება ხდება გონებრივი. ვინც ხშირად ამასთან არის, მეტი არც ასაჭირო. სულის ხსნისათვის ეს არის აკადემია. და დანარჩენი ახლა პროფესია რაც შეიძლება ეგ შენი უნარებია ნიჭირა მოგცა ღმერთთან იმით შეჭამე კბილი პური თუ არის მეტი რა უნდა ადამიანს წამსვლელები ვართ იქით თავარია ღმერთს არ დავშორდოთ და აქ ვის რა სოციალურ კიბეზე უწევს ხოლმე მეტა რამ ნიშ რას ვიბრიქებით ვინ პრეზიდენტია
იქ ვინ იქნება იქ იმას აქვს ვინ მნიშვნელობა აქ რა ხარ ამას მნიშვნელობა არ აქვს იმიტომ რომ აქ დროებითია აქ მალე დაგივიწყებენ არც არებს აღარ ახსოვს ახლა მთელი რიგი ისინი დიქტატორები და იმაში რომ იხშობოდა ფულში ვიღაცეები მაგრამ ისტორიაშია შემონახული ისეთ სალანძღავად აი იქ სად ვიქნებით იქ აქ მნიშვნელობა არ აქვს ვინ ვართ ლექტორი ხარ გლეხი ხარ სოციალურ კუბეზე ვინ ვინ არის და ამიტომ ქრისტიანისთვის მნიშვნელობა არ აქვს სოციალურ კიბებზე მდგომ ადამიანების მასხრათ არ იგდებს. იმისთვის სულ ერთია, ვინ მენახირია და ვინ პრეზიდენტია. ქრისტიანი ესე უყურებს. მაგრამ ხო ვიცი რა ეს დროებითია. დროებითია, აი იქ სად მიდიხარ. და აქ ახლა პრეზიდენტობა და სულს თუ კარგავ, ნეტა ამას რა მოყვება. ჩვენ ვიცით იგავი მდიდარზე და ლაზარეზე. მდიდარია ყველაფერი, ყველაფერი და იქ რა როგორ არის? ლაზარი იქ როგორ არის? აქ დაწყვლებული ლაზარი, რომელსაც ისე დავარდნილი ქუჩაში იყო, კაცური არ ხედავდა. აი იქ როგორ არის და მდიდარი აქ იქ როგორ არის ესეც იგავი იესომ გვითხრა ღმერთმა და რამენად ამ სიტყვებს დაუჯეროთ ადამიანის სიტყვები ზოგი დასაჯერებელია გარკვეული იმით რაღაცა ხანგრძლივობა არ აქვს დიდი ზოგი კიდე რასაც იძახის არაფერი არ სრულდება ღმერთის სიტყვა კი პირდაპირ წერია არ გადავა არც ეთ აი ერთი იოტა არ გადავა ყველაფერი შესრულდება იმიტომ რომ მისი სიტყვა არის ქმედე ზმნა მოქმედებს ადამიანების სიტყვები არ მოქმედებს გავლენას განიცდის კი რაღაც გავლენას მაგრამ ძირეულად მაინც არა. ცოტა ხანს გავლენის სფეროში იქნება ვიღაცა შენს სიტყვების სფეროში, მაგრამ ცოტა ხნის მერე ისევ გამოშენწო იმიდან. ასე რომ ბოლომდე ადამიანი მეორე ადამიანს ვერასოდეს ვერ გავლენის სფეროში მუდამ ვერ ამყოფებ. გამურიცხული ეგა. ვერც გიპნოზს გაუკეთებ 10, 20, 30 წელი. ეგეც ტყუილია. ეს არ შეუძლია ადამიანს ეს შეძლოს ყველაფერი ამოყირავდება. ხო გეუბნებით გავლენა კი შეგიძლია, მაგრამ ისეც მოკლე ვადიანი გავლენა. თქვათ, 1 წელი გქონდეს გავლენა, 2 წელი, მაგრამ 2-3 წელის მერე გახუნდება ეგ და მიგატოვებს. აი ეს სუ სხვა რამეა. ქრისტეს სიტყვა კი სუ სხვა რამეა. ამიტომ თქმა იმის ახშირად რო უწევთ, იცი რომ აი მან შეუცვალა გონება, ეგ არის ტყუილი. აი ცოდვილი ბუნება ხდება მეორე. რა უნდა შეცვალოს ადამიანმა მეორე ადამიანი არ გადამრიოთ რა. ადამიანს ძალუც შეცვლა? გამორიცხეთ, ღმერთის სიტყვას და ადამიანი რომელიც ღმერთის სიტყვით მოდის, შენ ადამიანი კი არ გცვლის. ის სიტყვა რომელსაც ეს ავრცელებს. ის თეოლოგი რომელიც ამ სიტყვას ის პავლე რომელიც ამ სიტყვას ავრცელებს ჩემში პავლემ კი არ შემცვალა მე პავლე რასაც ლაპარაკობს სული წმინდით აი სიტყვა როგორც მასში მუშაობდა ისე ჩემში ასე რომ ეს უნივერსალური წიგნი არის ამ თვალსაზრისით ყველასთვის წასაკითხი ეს არ არის ლიტერატურა ასეთი მხატვრული გაგებით ფორმა ლიტერატურა ეს არის ცოცხალი სიტყვა ფორმა ლიტერატურაში ცოცხალი სიტყვა ცოცხალი ნიშნავს მაცოცხლებს აი რა როგორ გამოირჩევა ეს სოფლიო ბიბლიოთეკების თელ სამყაროდან ეს წიგნი. ეს არის წიგნთა წიგნი. ცოცხალია, ღმერთის დაწერილი და იმიტომ. აქ არის ჩემი ისტორია, ჩემი წარსული, ჩემი აწყო, ჩემი მომავალი. და ვინ არის აი ამ ძვირფასი სამყაროს შექმნელი, რომელიც ჩვენ დავაბინძურეთ? ვინ არის ჰაერის, ვარსკვლავების, მზის, სითბოს, ვინ არის სილამაზის ავტორი, ბაღის, ვინ გვაჭმევს, ვინ გვასმევს ამდენი რაღაცეები? მე მიგვაყვარებს ერთმანეთს, აი ლამაზი ადამიანები, ბიჭები, გოგოები, ბავშვები, რო გვიყვარს, ჩვენი შვილები, ჩვენი სიყვარული როიბა. ვინ არის ამის ავტორი? აი ეს წიგნი გვაწვდის ავტორს. და ავტორის წინაშე უკვე რაღაცნაირად თუ არ განიმსჯვალე, არაფერი არ გამოვა. და ყველა მისი სიტყვა მაინც ყველაზე რადიკალური სიტყვაზე შევჩერდეთ. ძალიან ადვილია შევჩერდეთ მოყვასის სიყვარულზე, მაგრამ იქ რო წერია მტერი შეიყვარეთო, ის აი მოუარეთ, მოყვასი გიყვარს. არ არის პრობლემა თქვა ჩვენი ანე აი იქ რო წერია რომ მტერი შეგიძლია შეიყვარო. კაცი რომელიც შენ მაგალითად გლანძღავს, გთათხავს, შეგიძლია მას პური გაუტე ხო? თუ ეს ვერ შეძელი არ ახარ ქრისტიანი. თუ მაინც დაიტოვე სიძულვილი მაგის მიმართ. ლაბრაკი არის შენში. ის მტერი, რომელიც შენი მტერია, იმის გამო რომ არ გაქებს, არაფერი გლანძღავს, გთათხავს. დაუპირისპირდი მაგას სიძულვილით, მაშინ დარღვეულია ქრისტეს მითითება. ეს შევიყვარეთ, კაი ადამიანი, ძალიან ადვილია. ერთ-ერთი უცნაური იგავი გაიხსენეთ ლუკა მახარებელიდან. ლუკა მახარებელთან არის ერთ-ერთი იგავი. უცნაური იგავი იყო თავის ზუზუ წავიკითხე. აი ნადემზე რო იწევს ხალხს და ნახეთ რას იძახის. ესეთ რჩევას გვეუბნება ღმერთი. პარადოქსი არის. თა უცნაური არის. თუ მოიწევ ისეც ნადიმი გამართე, ხო? რატო პატიჟებ იმ ადამიანებს, ვინც შენ მოგწონს, გიყვარს, გამორჩეულები არიან? იმისგან კიდე რამეს ელოდები? წადი მოიწვე ყველა ეს. აი ისე ვისგანაც არაფერს არ ელოდები. გადი ქუჩაში ისეთი ხალხი, ხეიბრები, გადაყრილი ხალხი. რატო იძახის ამას? რა უცნაურია? ჩვენი გულის მდგომარეობაზე მეანიშნებს. პარადოქსი ეს. პირდაპირ გაგებით, ეხლა ამით კი არ დავამტკიცებ ქრისტეს სიყვარულს. ეხლა სუფრა გავშალო, გავიდე ქუჩაში და ყველა მოიწვე. სირბილით მოვაყველა. ლაპარაკი არის გულის მდგომარეობაზე. და პრაქტიკულადაც როცა გული ესეთია, თუ აი ეს ჩავარდება, რა თქმა უნდა, ამას გავაკეთე. ეს ხო იგავია.
იგავი რაზე მიგვანიშნებს? ქრისტიანობა ხო სწორედ შინაგანი ადამიანის ცვლილებებზე არის აქცენტი დასმული და როგორი ადამიანი ვარ, ძველი და ახალი უპირისპირდება ერთმანეთს. და იგავები, ძველი ტიპები და ახალი ღვინო, ახალი ტიპები და ძველი ღვინო. ესენი უპირისპირდება ერთმანეთს. ესე იგი ახალი მოძღვრება მოდის ადამიანის შესახებ. მანამდე ძველი ვიცოდით, ცოდვილი, ეკლესიური, რელიგიური, ჯული, ჯული რომელიც გვამეცნებინებს ჩვენ ცოდვილ ბუნებას და ვიტანჯებით ამ რიტუალებით. ხსნა მაგაში არ არის. ეს ერთგვარი გაფრთხილება, ეს ერთგვარი მიმტანე არის და მიმსვლელი არის იმ ხსელთან, რომელიც უკვე განსხეულდა, მოვიდა და სამწელწად ნახევარი მოღვაწეულდა ერთ გეოგრაფიულ ადგილზე. და ჩვენამდე ეს ჩაწერილი სახით მოვიდა. ღმერთმა მოიტანა, მოდი ვთქვათ, რომ ღმერთმა მომიტანა ქართულ ენაზე ეს. რუს რუსულ ენაზე, ინგლისი ინგლისზე, ყველა ენაზე არის. ხო გითხარით, 5000-მდე ენაზე ეს ნათარგმნი. მსგავსი წიგნი ამას ტოლს ვერანვერ დაუდებს, ეს არის პირველი. სხვას ვერ დაასახელებთ რა, ამას პირველობა აქვს ენის თარგმნის თვალსაზრისით. 5000-ზე მეტი ენა დიალექტები არის და ეს თითქმის 3500-ზე უკვე ნათარგმნი არის. ყველა იმ ენაზე, ძირითად ენაზე და ლაპარაკი არის აი დიალექტებზე და იქაც მე მგონი ღმერთი თავისას შეასრულებს. ყველა ენაზე რომ არავის არ ქონდეს სათქმელი, რომ იცი რა, მე ჩემ ენაზე ეს ვერ გავიგე და სხვა ენა არ ვიცოდი. ქართულ ენაზე რაზეა ლაპარაკი, როცა ქართულ ენაზეა. ეს ქართველების დამსახურება კი არ არის, ღმერთის დამსახურებაა. ყველაფერს კი ქართველი მიიწერს. ჩვენ ასეთები არ გამოიცვალე და ქართულ ენაზე რო ბიბლია არის, ეს ჩემთვის არის ღმერთის დამსახურება. ღმერთმა გაიღო მატლი. თორე ქართველი ერი რას მომი, თან კიდე რო ითარგმნა, მოვიდა ქართველმა რა გააკეთა, ჩაკეტა. მოსახლეობას არ გააცნო, წერაკითხვა არ ასწავლა, მღვდლების პრეროგატივა დატივა და იგივე ვითარება. დღეს წერაკითხვა იცის ხალხმა, მაინც აკითხულობს ბიბლიას. მაშინ წერაკითხვა არ იცოდა, ბიბლიის ტირაჟირება არ ხდებოდა და მღვდელები იყო მთლიანად ჩამოკიდებული ფეოდალურ საქართველოში ქართველები. და ძალიან ბევრი ადამიანები ღმერთს ააცილეს ამ მღვდლებმა. შესაბამისი რისხვა საქართველოს ისტორიაში გარეშე მტრებისგან. ვერავინ ვერ გამოფხიზდა. ეხლა არის მაოცებს 21 საუკუნეში ყველა განათლებული არის წერაკითხვა იცის და მაინც ამ წიგს აკითხულობს მღვდელს უჯერებს რა. და ბოდავენ მღვდლებიდან. ესე იგი ბიბლიაზე ლაპარაკობენ მღვდლის ბოდვებით და რო ეტყვი საწერია ეგ არიციან. დამიდე რა, აბა მითხარი საწერია და გავჩუმდები. არა, მღვდელს მოუსმინა და იმან თქვა ბიბლიაში წერია. ამა გაიმეო რა. არ შემოწმებია. წარის რო ლაპარაკობს შემოწმე რა. არაფერს მღვდელი ბიბლიიდან არ ლაპარაკობს არიციით. ბიბლია მაგათ ტანში ზარავთ. ამიტომ ვინც ბიბლიას აფსელებს, ყოველთვის მას თავს ესხმიან. მრევლით თავდასხმას ახორცელებს ისეთ პიროვნებებზე, ვისაც ამას აფსელებს, კეთილ ამბავს, სახარებას ბიბლიას, გამოაცხადებენ სექტანტებად, იეღოველებად. რა ვიცი, ათასნაირი ის აქვს, სტიგმატური სახე მოიგონებენ, დაგდაღავენ. იეღოველი ხარ, ბიბლიას კითხულ მიეღოველი ხარ. არც ის რას ლაპარაკობს. ასე რომ, ხშირად რო ვიფიქროთ აი ესეთ საკითხებზე და ძირითადი თემად ეს დავსაღოთ ჩვენი ურთიერთობისა, უფრო მეტად მოვიგებთ და რა თქმა უნდა, პარალელზე ყოფითი კონტექსტის დავიწყებოთ, არ შეიძლება ჩვენ მაინც სხეულით რო ვართ, სხეულს თავისი ჭირდება, კეისარს კეისრული ჭირდება ხო? ჩვენ სხეულით კეისარია. ითხოვს თავისას და აქ ეხლა განყენებული ბერად გაქცევა და უდება და ტყეში და ხეზეებზე ასვლა არა. რაც შეგვიძლია ჩვენ ერთმანეთს ეხმარებით. რა ინტელექტიც გვაქვს, როგორ აგვაქვს და ეს არის ქრისტიანული გაერთიანება და ასეთ ეხლა აქ ჯერ არ მოხდება ეს ანტიქრისტეს რო უმზადებენ გზას, ეხლა იცით რომ ამას როგორი ნაკოფები აქვს. სოფლიოში და საერთოდ სოფლიო ქრისტიანულ სამყაროში მე ვხედავ უფრო ანტიქრისტიანულ ნაკოფებს. და ამით ამ ნაყოფებით ხვდები რომ გზას უმზადებენ ანტიქრისტეს, როგორც იოანე ნათლმცემელი გზას უმზადებდა ფილიპეს მოსულას ქრისტეს მოსულას. და ჩემს უკან მომსვლელი ჩემზე წინ იყო რო იძახის ხო? ხმამ ღაღადებლისა ისაია რო იძახის მეტყველებს, წინასწარმეტყველებს რომ ხმა გაისმება უდაბნოში, გაასწორეთ ფილიპები და ეს შესულდა იოანე ნათლმცემელთან 800 წლით შემდეგ. ეს წინასწარმეტყველი ისაიამ, იოანე ნათლმცემელი. წინამორბედი. ეს უსწრებს წინ იესოს მოსულას. მონანიება და მერე აი მე უნდა დავპატარებდე ის უნდა გაიზარდოს ლაპარაკობს იესოზე რომლებიც არიან ჩვენ განვიხილეთ ნათესავები მაკუთხიდან არ გავაღმერთოთ ებრაელების უპირატესობა არ არის არც გენეტიკა არც არაფერი არა მათ მეტი მიეცა და მეცაც მოთხოვენ და ესერი უფრო ტანჯულიერი არის იტანჯება აგერ რამდენი ხანია არ გამოლევია ჭირი და მთლიანად გაწყვეტა და რა ვიცი უცნაური ერია დაიშალენ და 1958 წლის მანძილზე გაფანტულიერი ისევ სახელმწიფოდ ფენიქსივით აღდგა და მოწინავეთა ქვეყნებში ჩადგა. მაგრამ ისევ აგრძელებს იმ სისულელეებს. შესაბამისად, ადგილს უმზადებს ანტიქრისტეს მოსვლას და რა თქმა უნდა, მაგ წიაღიდან უნდა გამოვიდეს ანტიქრისტე, აბა საიდან უნდა გამოვიდეს მე არ მესმის. და ჩაეხუტება მთელი ეშხებით. და დაჟჯაც აუცილებლად ამას მოყვება. ეკლესია რა თქმა უნდა აღარ დახვდება ამ მდგომარეობას. ეკლესია ადაცებული იქნება, ვინც ცოცხალი იქნება, ვინც არა და გადასული იქნება, იქ იქნება. ხვალვე რო დაიწყოს ეს ყისიერად ეკლესიის წევრი ვინც არის ჭეშმარიტი ის არ გაივლის გარდაცვალებას.
Mova thava ro eset ikneva, maglat eklesias ro aitatses, neta randomi ikneva sainteresoa. Marto ghmertma itses. Klient chavbardet ghmerts da is chven sxeulsats akontrolebs, chven gzonobebsats, chven azrebsats da agar khonde shishi, arts socialuri, arts metafizikuri da agarapeli. Agar gindat ra shishi es adamians blokavs, azrebs, qelapers blokavs. Da emotsia esa da tu gaapartovet es emotsia gaap daipqrobs tsnobierebas imas da paralichi gakt. Kve guli giskdebat ra, guli gemigdit. Ar gabatonut, gava controlat, tiscalovit, da, șecemnit, sulicemnit, șecemnit. Ce gvașine ben, chorebas, isati suniaz, su gvașine ben, su gvemukrebien. Ase ikneba, ise ikneba, ise ikneba, ese ikneba, simșiloba ikneba, samsa hurebiar, su șișie. Dar are isati chorebat, tu șișa da, ankarci gavliet. Jobia, chotahanit, choro, da, da, mi-am luat it choro. Ai maradisobași, rogori ikneba, maradisobași, tu vihila, tertamanit, maradisobași, mes, proțnebamak. Ai ახლა ვინც ჩვენთან ამ წუთში არის? Აი ქრისტესთან შეხვდებით. Აქ ხო დაშორებული ვართ ერთმანეთს. სხვადასხვა სასაათო სარტყელებში ვართ ძირითადად და აი ხომ და შევიყაროთ ერთად, ვისაც ქრისტიანული წმენა გვაქვს. ღმერთთან თუ მივდივარ მე, თქვენც იქ უნდა შეხვდეთ. ესე იგი, სტრელკა ხო იქა გვაქვს ჩვენ. Აქ დაბრკოლებებია, აქ ხანდახან შეიძლება შეხვდეთ, მაგრამ რაღაც ცხოვრების სტილისა გამო ხშირად არ გვიწევს ერთად ყოფნა. ან დიდი შევეხმიანოთ. Აი იქ კი. Იქ არის Aia mai este că adgilis, şehvedri s-a adgilit naționalia. Este filmul, na uțnobia are. Şehvedri s-a adgilit naționalia. Este arii Iisus Hristos, s-a tăsat supeuli. Gzat, angzis, ma uțrebeli, ma tchovaria, da, titonat, ceșmeri de băcegari. Mantu am mivar gza, ceșmeri de băsit sotchle. Este arii gza, schwa gza arar sebops. Erti gza, este arii da meure am istat cine amteco. Erti vițorua, sotani dadian, meure partua, peurni dadian. Cavarciu, trebuie să zicem, da, romel exasir, ce am tchorebaș. Ce obi am tchorebaș, vici rogzit vieru, timitul am vici rogzit da sa sulus, maradi sobaș, parto tchoreba mogoiba. Da, am parto exas, acro greale, da, parto da divert, maradi sobaș, da vici rogdeba, da, tanjua mogoiba. Da, mi-a nebiciorul sau pitul, biblias, nu, da, mi-a putut să sau barieru, sodua și mu, da, sodom ragaketa, sodom ragaketa, da. Ucui Adamiani, uite cine a avut de gândit hmerz. Ucui pithob sfat. Ratom gagita hmerz mai este. Sfânerat ratom ar gagita. Da, asta este semnul. Vreau să pithob de pasul căci urat cum n-argui cum magram. Efi chiar. Rat Biblia și seria. Cole pe ritmai de ar. Inzulia da. Cine a avut de gobara ar Biblia și. Biblia și hmerz irasat gouneba. Justa tise sruldeva. Ai mai și guardul nevs hmerz da. Hmerz irceus ers. Efi pithob ratom a irci hmerz. Timitul chiar a irci ro daim sa cures ragat. Ai hmerz neba. Magram. Rasa interesul rodisat Israel halta mutierto bashi chuan gmert kavets nobit kaotsdebit gmerti rogori mosiqvarulia rogori momtmenia da es upro meta chavechidebit am gmerts ebreta tselchi natkvamia ro gmerti mravali sakhit gvelaparakeboda chuan esegi mravali sakhit gvelaparakeboda tsinasmetqvelebshi mepeebshi gvelaparakeboda Israel khalkshi gvelaparakeboda da bolos uke gagvelaparaka Yeso Khristeshi upro meta gagogebine tavistavi tlianat gagogebine tavistavi tlianat gagoyatsna chuan Israel Chiar tu să ai ceva rău gândit ce? Am văzut ceai ce de băgăm eu. Ucui, dacă ai interes să scoară gata, ai măcar să reprimatorul bia. Scoanele halchi iau nesmi de rătăm. Vici chiar n-a gaz scoabit. Mat zâlian cărga dai năhes. Tavi sodule bia. Dai năhes sodule bia rian da. Dai năhes rău. Cam vreaga dar ce bia? Cred avem năc. Mertis riz xas. Mertis samartlian obas. Mertis sitem deza. Tavi at sisuste. Tavi at sodule bune bas. Da, este chiar am jucat. Rău n-a gândit ce? Ai mas zâlian gândit ce de? Chiar e sara guac. Ai e gans dară guac da. E gans dară uară guac. Ucui chiar Sfârșit se vii măgdiș cu un tăuș, magram. Cu un am gătit să dau iețet, vai cu un mertiar martal, mertiar bismindă. Mertiș cu alături ce udle găgetos. Mertiș ara rivalde buliro. De dami te sâmbătă nihan ucuros da halchi domne bisease. Șoarot cu pasăcai de ben. Xovel drea. Sărto Davidș care boli cald. Mertiș sâmbătă nihan ucuros. Ai năcii mertiș bot minde vada. Sodul am xat mare promotor vada. Ai năcii stăvii ați este sodul da. Mertiș este tip. Alu belda. Martal ucuros. Ai rugurna mukte șerii geba. Ai sver miuctemin. Dai năcii stăvii da numere rodai năcii mertiș siparul ro. Madlitarian gadarchinilebi imdenat gadairien ese vtkvatro ai qualapers gmert miuzqnes qualapai tsignebia dazerili reformatorobis tsignebia dazerili Yeso Khristes siqvarulze imdenat iqnen eseni sheqvarebuli Yeso Khristeze ro dainaxes eti siqvaro ai chven ses guaqlia da eseti azri albat gagigia qualas chven nakvats ro magalat dzimekatsi ro ar gadatsema sakartveloshi ikrotsa vigatsas miitsveven pironeba tsamqari kitkvats ro ro tken rasitkut gmertze pironeba eset ram esisakhlo chemi azrit gmerti aris da meri agzelebs tavis azrs Titul este azri, ce mi-a zrit, gmerti aris, titul este tiran de goba sițos. Do, gmerti tu aris, ce mi-a zrit azri araus. Do, gmerti aris, i se tiro gurț aris. Oia, ce-i tangas? Ce-i mac, ce-i azri, gmerti, ze?
ჩვენ ხო ჩვენი აზრი როგორ მოქმედებს ღმერთი და ისე ვკითხულობთ, მაგრამ ღმერთთან ურთიერთობაში, ბიბლიასთან ურთიერთობაში ღმერთი გვისვლის ამას. თუ ჩვენ იგივე აზრი გვაქვს რაც ღმერთს აქვს თავის თავზე, მაშინ ჩვენ ბიბლია არ ჭირდება, მაშინ ჩვენ წმინდანები ვიყობილოთ. არა, ჩვენ სხვა აზრი გვაქვს და ზუსტად ბიბლიასთან განწმენდა რო ხდება, ღმერთი გვისვლის აზრს და გვაგებინებს თავის თავს. მაგალითად ერთ ადგილს მოვიყვან, ისრაელის ხალხის ისტორია ჩანს და ამ ისრაელის ხალხის ისტორიას ჩვენ თავსაც დავინახავ ძალიან კარგად და ისრაელის ხალხის ისტორია ეს არ არის მარტო მათი ისტორია, ეს რეალობა, ეს იყო, ეს მოხდა, მაგრამ ცნობილი წინასწარმეტყველი ერემია წინასწარმეტყველი. მას ორი წიგნი აქვს, ერემიას წიგნი და გოდება იერემიასი. ერემიას წიგნი ერთ-ერთი ყველაზე დიდი წიგნია სიტყვების მიხედვით და იერემიას გამოიცხადა ღმერთი, იგი იყო მღვდელი, ლევის შტოდან იყო და ცხოვრობდა ბენიამინ შტოში, ესე იგი სამხრეთით, ჩრდილოეთ სამხრეთით მასში გაყოფილი და გამოიცხადა ღმერთი და ღმერთი ესეთ რამეს ეუბნება: მე შენ აგირჩიე, სანამ დაბადებულიმოდი, მე შენ აგირჩიე, რომ გახვიდე და იწინასწარმეტყველო. ესე იგი, მე ქონდა ჩაფიქრებული, რომ შენ უნდა წახვიდე და უწინასწარმეტყველო ამხავ. ესე იგი, დაწერილია 626 წელს დაახლოებით ერემია წინასწარმეტყველის წიგნი. და ღმერთი ამას რო ეუბნება, ერემია წინასწარმეტყველი ესეთ რამეს ეუბნება: მე ახალგაზრდა ვარ, მე არ შემიძლია ლაპარაკი. შეეშინა ერემიას, მაგრამ ღმერთი ესეთ რამეს ეუბნება: ნუ გეშინია, წადი, მე გეტყვი რაუმე ლაპარაკო და მე შენთან ვიქნები. მეთი უნდა რომ მე შენთან იქნები. ერემიას ეშინია რომ იწინასწარმეტყველოს, იმიტომ რომ ხალხი უნდა ამხილოს და მან იცი რომ ხალხის რეაქცია რა იქნება. ხალხმა შეიძლება ჩაქოლოს და მეთი უნდა რომ მოგეშენია, წადი მე შენთან იქნები. ახლა ჩემი კითხვაა აქა. ჩვენი აზრი აქ რო ჩადოთ, რას ნიშნავს რომ ღმერთი იქნება ერემიასთან? ღმერთი ყოველძლიერი საბავთუფალი ერემიასთან არის. რას ნიშნავს? რას ნიშნავს რომ ვერა ხალხს ვერ დააკარგეს? თქვენაც რო ვთქვათ, მაგალითად თქვენ გაბარიათ რომელიმე ქალაქი, ქალაქის ზედამხედველი ხართ და მე ჩამოვედი ქალაქში და გეუბნებით რომ მე ამ ქალაქში გასვლა მეშინია და მე თქვენ მეუბნებით რომ ნუ გეშინა, წადი, მე შენ გვერდზე ვიქნები. ეს ნიშნავს რომ მე ხელს ვერავინ ვერ დამაკარებს. აი ჩვენი აზრით, ეს ნიშნავს ამას, როცა ღმერთი ეუბნება ერემიას რომ მე შენ გვერდზე ვიქნები, მაგრამ საოცარია ერემიას ცხოვრებას რო გადახედავ, რაც მან გადაიტანა, რა ვიცი, ვინ შეედრება. ცემმა შიმშილი შეურაცხყოფა, ორმოში ჩააგდეს, იქ უყრიდან საჭმელს, ამოდიში ორმოში ცხოვრობდნენ და ახურეს თავი. შემდეგ ერემია წინასამოწყელს ვარ წახვიდეთ ეგვიპტეში, მაგრამ აგინს ეგვიპტეში ვინ წავა იქ დაიხოცება. ღმერთს არ უნდა რომ თქვენ წახვიდეთ ეგვიპტეში, განყევით ბაბილონელებს. ესე უნდა ერემია მათ უწინასწარმეტყველო ღმერთის თქო, მაგრამ ხალხმა არ დაუჯერა ერემიას და თან რა გააკეთეს? ერემიას წაიყვანეს ეგვიპტეში. თუნდაც წავიდნენ და ერემიას წაიყვანეს. და ერემია როგორც ებრაელთა წერილი გვეუბნება და ჩვენც მივალთ მე-11 თავზე რომ იქ ჩაქოლეს. ნახე ერემიას ხორბას რო გადახედავთ, ღმერთი ეუბნება მე შენ თანა ვარ, წადი ნუ გეშინია და ერემიას ესე შეურაცხყოფა მიაყენეს. კითხვა უნდა დავსვათ ადამიანურ დონეზე. ღმერთი ატყუილებს რომ ეუბნება მე შენ თანა ვარ, ეს რატომ არ დაიცვა ღმერთი? ან ღმერთი სხვა რამეს ფიქრობს, სხვა რამეს გულისხმობს, როცა ეუბნება რომ მე შენ თანა ვარ. ესე იგი, ნახე, ადამიანურ გაგება არ არის აქ, როცა ღმერთი ეუბნება მორწმუნეს მე შენ თანა ვარ. მაგრამ თუ ქრისტიანობის ისტორიას გადავხედავ, ქრისტიანობა ძალიან ბევრი ტანჯვა მიიღეს ღმერთის სიტყვის გამო, მაგრამ ღმერთი მათთან იყო. რაც ნიშნავს ღმერთი მათთან იყო მაშინ? ეს ნიშნავს რომ ისინი ღმერთის წმენას არ დასიდნენ. ესე იგი, ვერავინ ვერ გამოტაცა ისინი ღმერთის ხელიდან. ესო ხო იტყვის რომ ვერავინ ვერ გამოტაცებს თქვენ თავს ჩემ ხელიდან? ეს ნიშნავს რომ ღმერთი გვპირდება რომ ახლა თქვენ მე მირწმუნეთ, ვერავინ ვერ გამოტაცებს თქვენი წმენა იქნება შენარჩუნებული. ვერავინ ვერ დამაცილებს თქვენ გადარჩენილი ხართ საბოლოოდ. აი ნახე, ღმერთი სხვანაირად უყურებს, როცა გეუბნება რომ მე შენ თანა ვარ, არაფერი არ შეგიხება, არაფერი არ გეტკინება, არც ავტოფობა შეგიყვება, არა, მე შენ თანა ვარ. ესე იგი, ბოლომდე შენ თავიდგები რომ წმენა შენარჩუნო რომ გადარჩე. ღმერთი უკვე ვისწორებს. განახეთ რომ სხვანაირად უნდა ვიფიქროთ, როცა ღმერთთან მივდივართ. მაგრამ საინტერესოა რაღაც ერემია წინასწარმეტყველში შევეხე, აქ ორ ადგილს მოვიტან, რადგან თანამედროვე ცხოვრებასაც შეეხება და ისრაელის ხალხის ისტორია რო ჩვენის ისტორიაცაა, ეხლა ისრაელ ხალხზე რო საუბრობთ. ერემიას წინასწარმეტყველში პირველ რიგში ორ რამეს დაანახებს ღმერთი. ერთ დაანახებს ნუში ჯოხს დაანახებს და მეორე დაანახებს ადუხებულ ქვას. ნუში ჯოხი ეს ნიშნავს რომ რაღაცა უნდა უკვე მოხდეს, ეს დრო დადგა და მეორე ადუხებულ ქვავი რომ ეს სასჯელი მოდის ჩრდილოეთიდან. და ეუბნება რომ ეს იმიტომ ხდება ყოველივე რადგანაც ხალხმა მე დამივიწყეს და კერბებს დაუწყეს თაყვანის ცემა. აქედან გამომდინარე ჩვენ გადავხედავთ, მართლა ეს იგივე დრო არ არის, განა ხალხმა არ დაივიწყა, ძმა მას არ დაივიწყა. ძალიან კარგი კულტთა ადამიანი რომელსაც ღმერთი აწოს, კერბ თაყვანის ცემლობა არ არის გავრცელებული, თანამედროვე კერბ თაყვანის ცემლობა. ზუსტად ეს მდგომარეობა, როდესაც ეს კერბ თაყვანის ცემლობა ამ დონეზე არის, უკვე ეს ნიშნებია, ეს დრო დადგა, მოდის ნუში ნიშანია, როცა ნუში ყავილობს, ესე იგი ეს ნიშანია რომ დრო დადგა და ეს საჭელიც მოდის. და საინტერესოა კიდევ რას იძახის ერემიაში ერემია წინასწარმეტყველი ისრაელ ხალხს ეუბნება, ეს იქნება მყისეულად. ეს არ მოხდება რაღაცა გაწელილ დროში, უცებ მოხდება ეს. აიღოთ ეს კოდივა 19, ხო? რა უცებ მოხდა? ვინ წარმოიდგინა სამთვის უკან რომ ესეთი რაღაცა მოხდებოდა მთელ სოფლიოში, ხო? შეიძლება პატარა ქალაქში მოხდეს, აფრიკაში მოხდეს, ჩამორჩეულ ქვეყნებში, მაგრამ მთელ სოფლიოში განვითარებულ ქვეყანაში ვერ წარმოიდგინა. ესე იგი, ბიბლია გვეუბნება რომ და ეს ნიშნები როცა არის, ეს ნიშნებია რომ ღმერთს ატოვებს ხალხი, ეს ნიშნები არის საჭელი მოვა და ეს ძალიან შკარა იქნება. როგორც ისრაელი ხალხის მაგალითზე იყო, ასევე საფაროს მაგალითზე იქნება. ნათქვამია, ღმერთი
am xalx jis Izrael xalx jis magra aset rames gouneba chven otse sa chven khedat ro gmert is jis Izrael xalx chven amla gaguchtes Izrael xalqis mimart ragatsa sizulvili saris xalqi romnamat gmerti dagmes Yesu Khristes dvarze gaakres ara titro eremiat 19 qoshis izaks ro quella misi shemchmeli dadanashaudeba ubedurebash miezevmat esegi quella misi shemchmeli dadanashaudeba quella mis gadatsvidat ro Izrael xalq ragatsa kivili miaqvanos ragatsa tsuat moekhras gmerti mat patsus gatsel es gmert moqitra ჩვენ ახლა კითხავთ რატომ რატომ მერტი ის არის ეს თქვა გმერთმა ამას შეასრულებს ანუ ჩვენ ყოველთვის უნდა ვიყოთ ისრაელი ხალხის მიმართ ცუდი არ უნდა გაგზავნოთ მათ მიმართ ბოროტები არ უნდა ვიყოთ გმერთი სამართლიანი გმერთი თვითონ მოკითხავთ მათ ვისაც ბევრი მიეცა ბევრი მოეკითხება როდესაც კითხულობ ისრაელი ხალხთან როგორი ურთიერთობაა გმერთ ეგმერთი რომ მეხსნება როგორი მომთმენია როგორი მოსიყვარულია როგორი ესეთი სიყვარულს თქვენ ვერსად ვერ ნახავთ როგორ ესაუბრება ამ ხალხს ეუნება ნახე ისრაელი ხალხს რას ეუნება მე ცოცხალი წყლის წყარო დამტოვე ცოცხალი წყლის წყარო დამტოვებ რათა თავიანთვის მოეკოთა ჭები რომლებიც ვერ დაიკავებენ წყლებს ნახე როგორ კაი შედარება მე მიმატოვე ცოცხალი წყლის წყარო თქვენ თქვენი ჭები ამოიღეთ ჭარი დაბზარული იქ წყალს ვერ დაიკავებს როგორ უხსნის როგორ სიყვარულს აჩვენებს აი რა დიდებულია იესო ქრისტეს სიყვარული და იმიტომ არის პირველი რეფორმატორობა მერტის დიდი სიყვარული რო დაინახეს პავლემ რო მერტის დიდი სიყვარული დაინახა იმიტომ იცახეს პავლე რომ მე მერტის სიყვარულს ვეღარაფერი ვეღარ ჩამომაშველებს ვერ შევიწროვება ვერ დევნა ვერ სკივილი ვერ სიკვდილი ვერაფერი იმიტომ რომ მერტის სიყვარული ეს არის გრანდიოზული რომელმაც მთელი გული და გონება მოიცვა ჩვენი აი ესაა მთავარი რომ მერტმა გაგვაძლიეროს ისე გაგვაძლიეროს რომ ჩვენს იგივე სიტყვა ვთქვა რომ მერტის სიყვარულს ვერაფერი ვერ ჩამოვაშორებს ან დავმოვალოთ დედამიწაზე და მადლობა მერტს რომ ისრაელი ხალხი აირჩია ეს რომ არ გაეკეთები და მერტ ჩვენ დავიგმებოთ ეს რომ აირჩია ახაც გქო მერტის სიყვარული ჩანს ხო მე კითხო საღალას რატომ აირჩია მადლობა რომ აირჩია და კიდევ რატომ ისრაელი ხალხი აირჩია ახაც ახალ ახთმა რომ დამინახოთ ესენი არ იმსახურებდნენ და ეს ღმერთის წყალობა მეც არ იმსახურებდი რო გადავჭი და ესაც ღმერთის წყალობა არ თქვენ იმსახურებდი და ესაც ღმერთის წყალობა ეს ხო ღმერთის დიდება და წყალობა და ამიტომ არის მადლი გადარჩენა დიდებული რაღაცა და სამწუხაროა საქართველოს ისტორიაში პირდაპირ გეტყვით რომ მადლი გადარჩენა მადლის ხარება არ ყოფილა არასოდეს მართლმადიდებელი ეკლესია არის საქმეებით გადარჩენა და ვისაც უნდა საქმეებით გადარჩენა ის მოწდა ქრისტეს და დარჩა მადლის გარეშე მართლმადიდებელი ეკლესიის დიაგნოზი ესეთია ისინი ქრისტეს გარეშე არიან და მადლის გარეშე აი სამ მართლმადიდებელი ეკლესია და წარმოგიდგენთ რა ელოდება ამ ხალხს რომლებიც მართლმადიდებელი ეკლესიაში არიან და ხალხს გუბანა. მადლობა ღმერთს რომ ამ გადაგვაჩვენა ჩვენ. მეც გემ არ შეიძლება პირიქით ღმერთმა თავის წყალობა და მადლია ჩვენა რომ ადამიანი ვერ შეიძლება თუ არა იესო ქრისტე. ჯული და ისრაელი ხალხი ერთად რო გავაიგიოთ ეს სურათს მივიღებთ რომ ვერაფერი ვერ შეიძლება ჩვენ გადარჩენას თუ არა იესო ქრისტე. აი ღმერთმა არჩია ისრაელი ხალხი. ღმერთმა ყველაფერი სასწაულია ჩვენა. ზღვა გაუპო, ის გაუპო, ეს გამოუპო, ცესხლი ჩამოეთყვანა, რა ვიცი, წყალი გამოუყვანა. ყველაფერი, მაგრამ არაფერი არ გამოვიდა ამ ხალხისგან. ეს კი ნიშნავს, რომ ადამიანი ვერაფრით ვერ გადარჩება თუ არა იესო ქრისტე და რატომ იყო საჭირო იესო ქრისტე. აი ამაში უნდა დავრწმუნდეთ, რომ მხოლოდ იესო ქრისტეშია გადარჩენა. და იმ პირველმა რო თქვა, რომ ისრაელი ხალხი იმიტომ არჩია, რომ მხოლოდ ესენი ახარებდნენ, არ არის თო. ფაქტია ბიბლიიდან, მათ არ ახარეს, არც ახლა ახარებენ. პირიქით, წარმართმა უფრო მეტი გააკეთეს. გადავხედავთ ისტორიას, წარმართმა უფრო მეტი ახარეს იესო ქრისტე ვიდრე ებრაელებმა. კი ებრაელები იყვნენ დამწყებები, მაგრამ მათ არ გააგრძელეს. მე წარმართენ მოდიან. რამდენი ქადაგებელია ის ნუაში, ხო? ადამიანურად თუდგები. ადამიანიდან ვინა გაგვსათ ღმერთი, მაგრამ ღმერთი სხვა. აი, სუ გასხვებული, ამიტომ მერტი ვინ არის? ხოლო ჩვენ ვიცით ბიბლიიდან. ამიტომ ეს კი ადამიანი ესე მოიქცე, მაგრამ ბიბლია რას მეტყვის? მაგალითად, თუ ღმერთი ადამიანს არჩევს იმის მიხედვით, რომ ვის რა უნარი აქვს? მაშინ ის ადამიანი რასაც აკეთებს, ქება დიდება ეკუთვნის იმას და ასევე ღმერთს. ღმერთს რა ეკუთვნის? იცი ღმერთმა უკვე წინასწარ იცის, რომ ამას აქვს უნარი, რომ კარგად მაგალითად ესე ვთქვა, კარგად ითამაშებს ფეხბურთს, ხო? და არჩია ეს პიროვნება. იმან რომ კარგად ითამაშა ფეხბურთი, ქება და დიდება იმას ეკუთვნის და ღმერთს, ანუ ღმერთმა არჩია წინასწარ დაინახა. არა, ღმერთმა ისრაელი ხალხი იმიტომ არ არჩია, რომ წინასწარ დაინახა ისინი შეასრულებდნენ ამას. მათ არაფერი არ შეასრულეს. იესო ქრისტე გააკეთეს ჩვენგან. ღმერთმა იმიტომ არჩია, რომ დაგვანახა, რომ აი მხოლოდ ქვენ ხართ გადარჩენილი. მადლი. ებრაელებს არ გაუკეთები არაფერი და ეგარი თელ ტრაგიზმი და მაგიტომ დაატყდება მაგას უბედურება. წარმართებმა გაავრცელეს, წარმართების ეპოქა დაიწყო და წარმართებში გავიდა იესო ქრისტე. დაიწყეს კი ებრაელებმა, მაგრამ ბოლომდე ეგ არ განახორციელეს, შეეშვნენ და დღესაც ებრაულ სივრცეში ქრისტე მიღებული არ არის. მაგრამ დაუბრუნდება ვიცით ეგ ჩვენ, თი როცა განასკნელი წარმართი შევა, იმ ოჯახში ქრისტიანული ოჯახი როქვია, მერე დაბრუნდება მათ. ეს კი როდის მოხდება, მარტო ღმერთმა იცით შემოყარგება. წარმართებს დიდი როლი უჭირავს
am evangheliei sacmeșe, hoita de irlandilebi, e suț armati, velurit omei, o irlandilebi, șotlandilebi, britanilebi, prangebi, germanilebi, ciota, eseni, am evangheliei zalien magraim ușaus. Da, eseni, mi-i ciudah, mas, belgan, bela persita, reformatori, ma da, guirguenes, homi, germanilebi, șveicarielebi, da, bevri, oaseti, sadi, o evreili. Evreili, zgazi, da, ca bubuli, alem, puliskethebit. Zgazi, turaime, ciudihteba, da, și lebe, seti paradoxi, itrat, romeni, zanrieluri. Anticristes, musulmani, helsuți, obse evreilebi dres. Magram, zic, iară, macme. Da, bocme, sucule, banc, ebi, egenia controlează, Hollywood, evreilebi sari. Teli pinasta, imas, canagips, eshalhi. Mere, tu vin, mere, raime, dați, era, ule, ebre, proidi evreilie, marxi evreilie, Erich Promi, așa și mdec. Uamravi, vigace, vinț, ragața, mere, ce buzi, se evreilebi, eren. Se, momhrebi, upronaklebi, evreilebi, și vidre, muțina am de gebi. Dres, paradivis, mihaus. Evreilebi, mihaus, tel pinasur, sau caroși. Ai un computer uli mașii, ager Facebook is momgone peli, ikit Bill Gates, sul evreilebi eren eseni. Aba gadahedet evreilebs, ateisti evreilebi. Magal doneze ro ebrzuian. Martlat segri, ai baxendeba Abel da Kae, se urtiertoba. Meret zemebi se urtiertoba. Ase ro, antikriste moqavs evreilers. Egari ubedureba. Tsarmartebi kriste savtseliben, evreilebs antikriste moqavt. Da amistvis eseni daitexaven ubedurebas da ubeduriba bevri daatqda amas. Hedat, randgomare obașier, istremandel Izraeli. Ha, cam o să America ruaricos, Britania te-a mas gata gicaptanen. Ha, mertma, imizgamul roacht, cam adadom, tarajat, nahe, ori gigant, idau ena. Britania te, America șerte bulistatebi. Aricos, esoric, anamagas gata gicaptanen. Dar când ești bolos, evreile, sarajul, telim sopulul, antisemitism, gaim șoaleba, da, daet sema tauzem. Suhuela, apocalipsi gueuneba. Mașin ceaire, vahamerti. Roman, supiro, buacht, cam adadu amastan. Imtogeruk, ai tipe biarian. Ești samagali tu eri, imitom chiar rog, ai tipia. Cu ce ne vedem? Nahet, ravigin dar eri, dar ramuțali agamerti. Amaze, uke, te scoahau, ha, dați în aurebele, magal donezi, am hanis istoria, ha, toți agamertani urtiertobis istoria Izraelis, dar nahet, velurit omebiți amoiții, ați în aplan, Britaneti, Germania, America, șertebul statevi, cu anari, cu avis, ra, da, am cu anepsiari, evreile biro intelectualul, realizația sahtenen. Zusta tam cu anepsia gapantulebi. Arunda tixtavi samșoblu și ceasula, exi milioane evreile scovrops, America și puliske tebi satuis. Sulate este biarian. Da, tu vin me cristiani gahteba, evreile ugehi moiku i tapsamagas. Zul arpeli argaut celebi evreile, sa turme imit om aricero, suheb sa arundotat. Vei sa arundotat. E sa gitri, da hurulie ara bibliuria, hmert meicis, vina ircius da vinara. Magram, Ide mi-am urmărit, că mers evreilerii, arau ce vreau, sau câte sori, tagvana ha, vigindare, evida, rogor, mușa obs, că mers irom, eri ar gava kerpot, că mers is, heli da vina hot. Asta vei ce cunici, ce-i vigindare, dan, uketes, adamias. Aba vini, unii se nigada, că te mejoge, evida, butui noi, ho. Dar gabrin zile, evida, rara, da, te hestau, zi, ertmane, zi, da, te hnenc, mebi, urat gai, o sahen, ce poebi, hot svajile, tați avida, erti asureci, gada asahles, meurek, ide Babilonidan. Hel și gada diuda, sparseti, sabrzineti, romi simperi, da bolu samos dacet, mica sa nekva kvaze da adno Ierusalimi. Si sa da isev, hmertma agadgina, sub sopliudan, šemok arada, sule se isev, hara hura, gzaz da adgnen. Armo una nije bie tmagevs, ka isev elo deba tmagat čiri. Še se ma misat, bibliuri, sitva, realuri da srul deba. Antikristes amzadeb, sore te ebrauli sam karo. Ehle, rac deba, am koronastane, amaz didicilu, hoci tu ebrauli sabt. Ești în pulza și acum are ar nu uha tam și mi antisemitism iar am avut. Imi tot rohemertim, mai în zhemertim ar cer urs, sauli, hemertism iar roi, odată de bulim sa curebda sip, zhemertim a hel și pe urgen ce au dotat vizita, man armocala. Ai asem, meci hemertim iar dop, magers. Arim sa curebem ce mgan keba se seri. Ești la drăgăș ce au gădest. Ești mamun a sip arul, ho magate, banc e bise se ne egeniarian. E la peri amatar mi caut, ne bismer cu anași. Sopul ebraul imași, tu veniți trahteba. Ateistebis ceba, ma din gamotis. Marxi biceps, Biblia da, antavreps, biragața si sulelebi. Proidima gadamria. Ese ce evreilia. Aze da iuana isa. Da, i rogada heda, istoria se evreilebi. Camuceni evreilebi, vinarian. Ai snobilim soplioși evreilebi. Da, iseti halhi, ari si, ca rumi, arts vicodi, ciro tu iseni evreilebi. Arasus armi picrie magaze. Suvela ateistebirian. Agari mamuna si se oarebuli puli, mere evreilis puli magara ucarsera. Evreili, hoici trogurisari. Ra Kriste, ris Kriste. Ar martep și imitom gavita. Hrom soplius moedo. Șenar gagete. Mai mega gagete. Hmert ma gagete. Da, uprometa cicvalus uchadeb da. Kriste, soretes velurit omevidan gamosul halhi. Avagat hele divinarian. Irlandielebi, șotlandielebi, britanelebi, americelebi. Da, eseni cicla nu hoiți, o la prestavise, entropia o la presaheba. Tu ro anticristes, zas homum zadeben.
და ებრაელები დღეს შემთხვევით არ არის ის რომ ებრაელები არავის არ მოწონს. მე ამის მიზეზიც ვიცი. ფული აქ გაკუნტებული რა. გამორიცხული აი ფული, ოქრო, სუ ყველაფერი. ძალიან მატერიალისტები არიან, აი ძალიან მატერიალისტები. და ამიტომ დაიტახავენ თავს. ჩვენ ღმერთის ხელი დავინახოთ და იბრელერზე კი არ გავსწორდეთ. ჩემამდე ებრაელებს კი არ მოუტანია ეს. სული წმინდა მოიტანა. გამოიყინეთ და მეცოდება რომ წავიკითხათ ეხა დაგენანება იცი? ამიტომ ამათ მე არანაირ უპირატესობას არ ვაძლევ. უბრალოდ ღმერთის სიყვარულის გამო აღთქმა დადებულია, ეგ არ ნიშნავს იმას, რომ აღთქმა რომ დადო ტყავიც გააძრო კიდევაც. ტყავი არ გაძრათ. ესთერის წიგნი ვისწავლეთ, მე რამდენი აწიოკება იყო, ასურეთში გადაასახლეს, ბაბილონის ტყვეობას რამდენი შეეწირა, გადევნეს, გადაუარეს, მე იქ სპარსეთში იყვნენ ტყვეობაში, რომის იმპერიამ ბოლოს იქა გააძრო, სად დაეცნენ, სადამდე გავიდნენ. მაგრამ ღმერთი არის შვება აღთქმა დადებული რაკ უპირავნო. ამასობაში წარმართის ხანა რო დაიწყო 2000 წელზე მეტია. ნახეთ ჩვენამდე მოაღწია თორე რა გვეშველებოდა ჩვენ. როგორ გავიგებდით? ვიქნებოდი ჩვენ ეროვნულ რელიგიაში. ბიბლია ციტარნა ყველა ენაზე, მაგრამ ვინმეს უნდა ეგა? და ასევე ვისაც უნდა არჩევანია და ამიტომეს რელიგიურ წიაღიდან გამოვედი, წარმართული ქართული რელიგია მივატოვე და ქრისტიანი გავხდით. ასე გავხდი მე იმ ებრაელის ძმა ქრისტეში, რომელიც ქრისტეს იწამებს. ამიტომ ქრისტეში ყველა თანაბარი ვართ. არ არის იქ ებრაელი, არ არის ქართველი. საუბარი საუბრათ, მაგრამ წმენის საკითხების უფრო მეტად გავაძლიეროთ. არაფერი არ გამოგვედგება ცხოვრებაში, როგორც წმენა ღმერთსა თუ ჩვენ საშველი არ არის რა, ჩვენი პატრონი არავინ არ არის. უშუალო პატრონი ოჯახის წევრები შეიძლება იყოს, მაგრამ დანარჩენს ფეხებზე ვკიდივართ. მეგობარსაც ფეხებზე ვკიდივართ და დღეს შენი მეგობარი ხარ, შენი მტერია. ძირითადად ჭირისუფალი მაინც ახლო, ძალიან ახლო. დედა, мама, ესენი არიან კიდე ჭირისუფლები, ასე თუ ისე და დანარჩენები იმის იქით თამაშობენ რა. და მე თვითონ და სახელმწიფო და მთავრობა რა ჩვენი პატრონი არის, რას ლაპარაკობთ? ღმერთია, ღმერთი ჩვენი პატრონი. დაგემშვიდობებით, აბა კარგად და დიდი მადლობა.